დილა მშვიდობის დღეს 5 ივლისია. Pirveli. კარგი ხანია უკვე მოგოქილია თქვენთვის, ვიგოგებით ჩვენს. მე გიორგი ისაკაძე ვარ. ვიწყებთ საქმიან დილას, BMG-ის გუნდის სახელით მოგესალმებით და ყველას წარმატებულ ბედნიერ და მშვიდობიან 5 ივლისს გისურვებთ. ამასობაში კი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა მთავრობის თავმჯდომარის მოლოდინშია. ზურაბ პატარაძემ თანამდებობა გუშინ დატოვა მისი წასვლის შესახებ ინფორმაცია ოფიციალურ განცხადებამდე რამდენიმე საათით გახდა ცნობილი და მედიამ გადაწყვეტილება მისი და პარლამენტის თავმჯდომარის ბათუმის ერთ-ერთ სასტუმროში წინა საღამოს გამართულ შეხვედრას დაუკავშირა. თავად პატარაძეს ამაზე განმარტებები არ გაუკეთებია, თუმცა ისიც ფაქტია, რომ გასულ კვირაში პრემიერის აჭარაში ვიზიტის შემდეგ მას და ირაკლი კობახიძეს შორის მოლაპარაკებები შედგა. კიდევ უფრო ადრე პრემიერის და აჭარის მთავრობის ხელმძღვანელის ბათუმში შეხვედრამდე ზურაბ პატარაძე საქმიან დილაში ამბობდა, რომ მას საუბრები მამუკა ბახტაძესთან მუდმივ რეჟიმში ჰქონდა. ჯერ კიდევ იმ დროიდან, როცა დღეს მოქმედი პრემიერი საქართველოს რკინიგზას ხელმძღვანელობდა. მე დღეს მივიღე გადაწყვეტილება და ვტოვებ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის პოსტს. ეს გადაწყვეტილება მიღებულია გუნდურად, ჩვენ ვიმჯერდეთ ამ საკითხზე გუნდში. ეხლა მინდა კიდევ განსაკუთრებით ხაზგასმით აღნიშნო, მე ვარ და ვიქნები ქართული ოცნების წევრი, გუნდის წევრი და გუნდთან ერთად ძალიან ბევრ საქმეს გავაკეთებ მომავალში ჩვენი ქვეყნის და ჩვენი რეგიონის საკეთილდღეოდ. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადაუხადო ქართულ ოცნებას, რომელმაც მე მომცა საშუალება დაუბრუნებულიყავი ჩემს მშობლიურ რეგიონში, ჩემს აჭარაში და სიკეთეები და ბევრი საქმე მეკეთებინა ხალხის და ჩვენი მოსახლეობის საკეთილდღეოდ. ჩვენს ეთერში პატარაძემ ერთგვარად შეაჯამა ყველა ის პროექტი, რომელიც ამ დრომდე მისი მთავრობის თავმჯდომარეობისას დასრულდა. თუ დაიგეგმა თითქმის 20 წუთიანი ჩართვის დასრულების შემდეგ გამიჩნდა განცდა, რომ ეს პატარაძეს ერთგვარი რაპორტი იყო გაწეული სამუშაოს შესახებ. ამ ეთერში გაკეთებული განცხადებები გუშინდელ ბრიფინგზე ფაქტობრივად სრულად გამეორდა. მართლა მეგონა, რომ კიდევ ერთხელ უსმენდი ზურაბ პატარაძეს საქმიან დილაში ჩართვასავით. ხოდა ამ ერთგვარი ანგარიშის შემდეგ თქვა მან, რომ პატარაძემ რომ თანამდებობიდან წასვლის შესახებ თანამდებობიდან წასვლის გადაწყვეტილება მიიღო. ბრიფინგზე რამდენჯერმე ცხადია ტრადიციული მადლობაც ითქვა და ძირითად ადრესატებს შორის რამდენჯერმე დასახელდა ძინა ივანიშვილი, ქართული ჯგუფი, პარტია ქართული ოცნება, რომელსაც როგორც თავად ამბობს არტოვებს, რჩება გუნდის წევრად და მონაწილეობას იღებს მათ შორის შემცვლელის შერჩევაშიც. თავად ზურაბ პატარაძე აჭარის მთავრობის თავმჯდომარედ 2016 წელს დაინიშნა. ის ყოფილი პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის გუნდის წევრად თუ კადრად ითვლება და მაშინ თანამდებობა არჩილ ხაბაძის გადადგომის შემდეგ ჩაიბარა. შემდეგ ის უკვე აჭარის უმაღლესი საბჭოს ქართული ოცნების უმრავლესობამ კენჭისყრით დაამტკიცა და მისი წასვლის შემდეგ კი აჭარის მთელი მთავრობა გადაყენებულად ითვლება. ვინ უხელმძღვანელებს აჭარის მთავრობას, ეს წინასწარ ამასთან დაკავშირებით წინასწარი პროგნოზი ალბათ პერსონალების დონეზე რამდენიმე დღეში გაირკვევა. ყოველ შემთხვევაში თავად პატარაძე გუშინდელ 2 საათიან ბრიფინგზე გამართულ თემაზე სწორედ ამას გვარწმუნებდა. სხვათა შორის ეს ბრიფინგი თავდაპირველად 12 საათზე იყო დაანონსებული. მართალია მისი დრო შეიცვალა, მაგრამ არც ერთი წუთით არ დაუგვიანია თბილისის მთავრობის ხელმძღვანელს და არჩეულ მერს ზუსტად ამ დროს თბილისის 12 საათზე ჩანიშნულ ბრიფინგზე, რომელზეც კალაძისგან მოვისმინეთ, რომ თბილისის მერიამ სიტი ინსტიტუტთან ერთად დედაქალაქის განაშენიანების გენგებაზე მუშაობა დაასრულა და დოკუმენტის შემდგომი განხილვისთვის საკრებულოს გადაეგზავნა. სიტი ინსტიტუტის თბილისის მერიის შესაბამისი სამსახურებისა და პროფესიული წრეების წარმომადგენლების ჩართულობით ყველა ის ხარვეზი მაქსიმალურად იქნა გათვალისწინებული და აღმოფხვილი. დაიხვეწა და კანონმდებლობასთან შესაბამისობაში მოვიდა ზონირების საკითხები. დაიხვეწა რუკა. დატანილი იქნა გაცემულ სამშენებლო ნებართვები და გერგეები.
შეიქმნა თემატური რუკები, რომელშიც აისახა შიდა საუბნო გამწვანებები, ხაზობრივი ნაგებობები, დაზუსტა ქონებრივი საკითხების გადაწყვეტის გზები, მესაკუთრეთა უფლებების მაქსიმალურად გათვალისწინებით. დოკუმენტი, რომელიც დედაქალაქის ბიუჯეტს 2.800.000 ლარი დაუჯდა, როგორც თბილისის მერმა თქვა, დაიხვეწა. კანონმდებლობასთან შესაბამისობაში მოვიდა ზონირების საკითხები, დაიხვეწა რუკა, დატანილი იქნა სამშენებლო ნებართვები, როგორც ბრძანაკახი გერგები, ამაში აისახა შიდა საუბნო გამწვანებები, ხაზობრივი ნაგებობები, ქონებრივი საკითხების გადაწყვეტის გზები, მესაკუთრეთა უფლებების მაქსიმალური გათვალისწინებით. უზრუნველყოფილ იქნა ასევე შეზღუდვის ქმედითი ინსტრუმენტის დანერგვა, ქაოტური განაშენიანების და გეოლოგიური თვალსაზრისით საფრთხის შემცველი არეალების სამშენებლოდ განვითარებისთვის. აღსანიშნავია, რომ წარმოდგენილ გენგებაში გათვალისწინებულია 4 ახალი საქალაქო პარკის პროექტირება მოწყობა და 11 განაშენიანების ჩარჩო გეგმა. ახლა ჯერი საკრებულოზეა. ნახოთ რა სიტყვიან დედაქალაქის რჩეულები, სავარაუდოდ საკრებულოს დეპუტატებს ოპოზიციამ პოზიციამ დასხვებიანად ამჯერად შენიშვნები და პრეტენზიები ნაკლებად ექნებათ. მარტივი ინდიკატორია, ძალიან მარტივი ინდიკატორია თბილისის გადარჩენის გეგმა უწოდეს გუშინ უმრავლესობის დეპუტატებმა მერიისგან ამჯერად მოწონებულ გენგეგმას, როგორც ჩანს გუნდში ყველაფერზე შეთანხმდნენ, ალბათ არც დიდი განხილვა დაჭიროებია, რომ წინააღმდეგი არ დავინ წავიდოდა კალათის გადაწყვეტილებაზე. სხვა შორის არც იმ გადაწყვეტილებაზე, როცა კალათზემ ქართულ მხატვარს, თეატრისა და კინოს რეჟისორს, მწერალსა და მოქანდაკე რეზო გაბრიაძეს ქართული კულტურის განვითარებასა და პოპულარიზაციაში შეტანილი წვლილისთვის ზუსტად ბატონი რეზოს დაბადების დღეზე შესაბამისი სიგელი გადასცა. გაბრიაძეს 29 ივნისს 82 წელი შეუსრულდა. მის ბიოგრაფიაში ბევრი თარიღის და მოვლენის გამოყოფა შეიძლება, თუმცა განსაკუთრებული და გამორჩეული, რომელზეც დღეს ვისაუბრებ, 91 წელს გაბრიაძემ თბილისის ძველუბანში 80 მაყურებელზე გათვლილი მარიონეტების თეატრი გახსნა, რომლის ფასადზე ოქროს ასოებით აწერია მისი დამაარსებლის დევიზი ლათინურად extragepam nihil cogito nos lacrimare, რაც ნიშნავს დაეცრემლები მხოლოდ ხახვის ჭრისგან გდიოდეს. პირველი სპექტაკლით ალფრედი და ვიოლეტა მარიონეტების თეატრმა მაყურებელთა გულები დაიპყრო. რეზო გაბრიაძეა თავისი სპექტაკლების პიესის ავტორიც, რეჟისორიც, მხატვარიც, მუსიკალური განფორმებელიც. წლების განმავლობაში მის სპექტაკლებში როლებს ქართული კინოსა და თეატრის აღიარებული ვარსკვლავები ახმოვანებდნენ. ვერიკო ანჯაფარიძე, მედია ჯაფარიძე, რამაშ ხიკვაძე, ეროსი მანჯგალაძე, გიორგი გეგეჭკორი. მალე თეატრის სახელი საქართველოს ფარგლებსაც გასცდა და აქაც გეოგრაფია ედინბურგი, ნიუ-იორკი, ტორონტო, ბელგრადი, ჩარლსტონი, დრეზდენი, მოსკოვი, გაბრიაძის თეატრის ყველგან აღფრთოვანებით ხდებოდნენ და დღეს მისი თეატრი აღფრთოვანებს საქართველოში ჩამოსულებსაც, რომელთა რაოდენობა მადლობა ღმერთს იზრდება. სწორედ გავლენიანმა National Geographic-მა Instagram-ზე გუშინ ეს არაჩვეულებრივი ფოტო და უფრო არაჩვეულებრივი ლოკაცია გამოდო და ეს ტექსტი მიაყოლა, რომ გასულ საუკუნეში შენობები თბილისში გაცილებით დიდი ტრანსფორმაციას განიცდიდა. ეს არის ის ფოტო, რომელიც Instagram-ზე National Geographic-მა გუშინ გამოდო, როგორც მაგალითად ძველ ისტორიულ უბანში რეზო გაბრიაძის თოჯინების თეატრია, რომლის ტრანსფორმაციის დასრულება 2011-ში მოხდა და გაბრიაძე ქართულ ეროვნული საგანძურის დიზაინში ერთიანდება საათის კოშკით, ხელნაკეთი ფილებით, ბროწეული ხით, ოქროსფრიანი ანგელოზით, რომელიც საათის ისრებს მართავს. Instagram-ზე იქვე აღნიშნულია, რომ პატარა თოჯინების თეატრში 80 ადგილია ამ სცენაზე შექმნილ სპექტაკლებს, როგორიც არის მაგალითად სტალინგრადის ბრძოლა, მოპოვებული აქვს საერთაშორისო აუდიტორიის აღიარება და პატივისცემა. გაბრიაძე ქუთაისში დაიბადა იმ დროს, როცა საბჭოთა საქართველო იყო. საბჭოთა მმართველობის დროს ცხოვრობდა მთელი ცხოვრება და ინტელექტუალური თავისუფლების ნაკლებობას მისი მხატვრული გამოხატვის მუდმივი შემოფერხებელი იყო, ასე თვლის National Geographic.
თუმცა აქვს მოსაზრება ასევე ლემონდს, რომელიც ამ თეატრის შემქმნელზე წერდა, რომ რეზო გაბრიაძე თბილისის ანგელოზია. ჩემი ოცნება ასრულდა, მე დავუბრუნდი ფერწერას და ქანდაკებას, უკვე სამუდამოდ. მადლობელი ვარ ბედის, თოჯინებისა და აი იმ პატარა კოლექტივის, რომელიც არიშურებს და დაშარიშურობს ძველი შენობის კუნჭულებში. წერს რეზო გაბრიაძე. დაგვიანებით, თუმცა ძალიან დიდი პატივისცემით და სიყვარულით თუ ლოცავთ ბატონ რეზოს იუბილეს. მადლობა, რომ ესეთი ადამიანით მოგვეცა საშუალება ვიამაყოთ ქართველებმა მსოფლიოს მასშტაბით. მადლობა, რომ კიდევ ერთხელ დაგვაწმუნა ქართველთა არაჩვეულებრივი ნიჭის და შესაძლებელი შრომის მოყარეობის შესახებ. მადლობა, რომ ასეთი არაჩვეულებრივი ალაგი აჩუქა და ადგილი თბილისელებს და სტუმრებს, რომელთა სანახაობების ჩამონათვალში დედაქალაქში სულ რამდენიმე დღიანი ან საათიანი ვიზიტის დროსაც კი გაბრიაძის თეატრი აუცილებლად მოსანახულებელ სიაში ხდება. მადლობა ბატონ რეზო, რომ შექმნით ეპოქა და ამას აგრძელებთ. ესეთი ამბები გვაქვს, მაგრამ ეხლა უკვე დროა, რომ ამ ნაწილში თავიდან ბოლომდე შემომეხიტოს კი არა და მთელ პროლოგში ანა ლაპიაშვილი, რომელიც დროა უკვე გადაცემასაც დაუდგეს გვერდში. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი, ეს რაღაც განსაკუთრებულად კარგი პროლოგი გამოგვივიდა ბატონო. როცა საქმე რეზო გაბრიაძეს ეხება, სხვაგვარად შეუძლებელია, ყოველთვის საინტერესო და ლამაზი გარემო გაბრიაძის თეატრში ნებისმიერ სტუმარს მასპინძლობს, რაც ნებისმიერ დროს და ის განსაკუთრებით სასიამოვნო და აუცილებლად მაყურებლისთვისაც მოსათხრობი იყო, ვფიქრობ. გაბრიაძის თეატრი თბილისის ტურისტული მარშრუტის განუყოფელი ნაწილია, როგორც ჩვენ აღნიშნე გიორგი, ძალიან ლამაზი და სასიამოვნო, საიდანაც სტუმრობენ ყველა წარმომავლობის ადამიანები, ადგილობრივები და ასე შემდეგ. თბილისის კიდევ ერთი ისტორიული უბანი, შედარებით ახალი, თუმცა განახლებული არქიტექტურით უფრო რიყესიენენის ფოტორეპორტაჟში მოხდა ამჯერად. ყველა ქვეყანას არ ჩამოვთვლი ამ ფოტორეპორტაჟსაც, მაგრამ ამ ფოტოებიდანაც ნახავთ, რომ ხედებს შორის თბილისი ნამდვილად განსაკუთრებით აღსანიშნავია. სხვათა შორის ჯამში სულ 56 კადრი აქვს CNN-ს შერჩეული, გასულ კვირას გამოაქვეყნა ეს ფოტოკოლაჟი და მე მგონი ესეც აღსანიშნავი ფაქტი არის, რომ თბილისი კიდევ ერთხელ ხდება საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრში. ის, რასაც ხვებს არ ურჩევდით, ეს ტურისტულმა სააგენტოს სკაისკანერმა შეკრიბა და კვლევის შედეგები და ქვეყნები დაასახელა, სადაც ზაფხულში შვებულების გატარება რეკომენდირებული არ არის. თბილისში შეგიძლიათ ესტუმროთ. სკაისკანერის ექსპერტებმა კი ის მიმართულებები თქვეს, რომელიც 3 პარამეტრით შეაფასეს, მათ შორის მოხდა ჰაერის და წყლის ტემპერატურის მაჩვენებლები, დასვენების ხარისხი და ხალხის რაოდენობა კურორტზე. შედეგად კი დადგინდა, რომ ზაფხულის პირობებში მოგზაურობის დაგეგმვა არ ღირს არაბთა გაერთიანებულ სამეფოში, რომელიც 7 ემირატებისაგან შედგება და მართალია ისინი ერთმანეთისგან ზომით, ადგილობრივი კანონებით, წესებით, ღირებულებებით, ინფრასტრუქტურითა და ღირსშესანიშნაობებით რადიკალურად განსხვავდება, მაგრამ მოგზაურობა ზაფხულის დღეებში არც ერთი არ შეიძლება, რადგან ტერიტორიაზე დღის საშუალო ტემპერატურა არის 50 გრადუსზე მეტი. ექსპერტების შვებულების დაგეგმვას აქ უფრო მეტად ნოემბრიდან მარტის პერიოდში გვირჩევენ და შესაბამისად თუ მაინც და მაინც მისი მონახულება გსურთ, სწორედ ნოემბრიდან უნდა აიღოთ გეზი ემირატებისაგან. ხო, ნუ ახლა რეკომენდაციების გარეშე რთული გამოსაცნობი არ არის, რომ ზაფხულში ეგვიპტეში თავი არ უნდა მოიკლათ დასვენებით, სადაც ტურიზმის სექტორზე შემოსავლის ყველაზე დიდი წილი მოდის, სადაც განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში ორმაგდება დამსვენებელთა რაოდენობა, ამიტომ სიცხისა და ხალხმრავლობის გამო ხშირია დამსვენებლებს შორის იდეაში დისკომფორტიც. ექსპერტები ეგვიპტეში დასვენებას განსაკუთრებით შემოდგომაზე გვირჩევენ. თებერვალ-მარტის პერიოდში გვირჩევენ მოგზაურობას, მაგალითად იორდანიაში, როცა გაცილებით ნაკლებია ტემპერატურა ვიდრე ზაფხულში და სანაპიროს და მარჯვნივ რიფებიც გაცილებით მიმზიდველი ხდება იდეაში, მე ესე მგონია ანა დამსვენებლებისთვის. ნაცნობია, რომ ამ სეზონებზეც არ დააკლებენ მოგზაურობის მოყვარულები და რა თქმა უნდა შეუძლების გადანაწილება მთელი წლის განმავლობაში შეიძლება. ამბობენ, რომ არ ღირს არც ზაფხულში მოგზაურობა ინდოეთის ერთ-ერთ მთავარ კურორტზე გოაზე, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაინტერესებს მართლა რა ხდება იქ, მაგრამ ზაფხულში გარისკვა მე მგონი ამ რეკომენდაციის შემდეგ არავის მოუნდება. იქ შემაწუხებელია როგორც მაღალი ტემპერატურა, ასევე ნალექების უხვი რაოდენობა,
რომელიც საზღვაო კურორტზე ნოემბრიდან აპრილის პერიოდში მნიშვნელოვნად იკლებს. ასევე ხანგრძლივი წვიმიანი სეზონია მოსალოდნელი ზაფხულში ფილიპინებზეც, ამიტომაც ექსპერტები ამბობენ, რომ უმჯობესია ამ პერიოდში დასასვენებლად სხვა მიმართულებები შევარჩიოთ და ალტერნატივები დამერწმუნოთ, რომ ძალიან ბევრია. რაც შეეხება ევროპის ქვეყნებს, ივლისსა და აგვისტოში არც ესპანეთში, არც იტალიაში არ ღირს მოგზაურობის დაგეგმვა. ეს კი აღმოჩნდა, რომ ვერ გავითვალისწინე, რადგან ამ პერიოდში ტურისტთა უდიდესი ნაწილი სწორედ ამ მიმართულებებს ირჩევს და შესაბამისად ხალხმრავლობა გარკვეულ დისკომფორტს იწვევს, ხელს უშლის ღირსშესანიშნაობების დათვალიერებას და შემაწუხებელია მაღალი ტემპერატურაც. ცოტა დაგჭირდებათ, რომ ნებისყოფა გამოიჩინოთ იმისათვის, რომ რიგში ჩადგეთ და სასურველ ლოკაციაზე სასურველი ბილეთი მიიღოთ. დანიშნულთა დაკავშირებით. ანა, გოას ჩვენ ტელემაყურებლებსაც ცხადი ერთად მიმართავთ და აკოდება ერთი რუსული ფრთიანი ფრაზა. რომელსაც ცხადია სრულად ვერ ვიტყვი გასაგები მიზეზების გამო, მაგრამ если вас пошлют на 3 буквы, езжайте на Гоа. აითვალისწინეთ. ამიტომაც დაპატიჟეთ და მოიწვიეთ და რეკომენდაცია გაუწიეთ საქართველოს წელიწადის 12 დღეს. აქ უმრავლესობა არსად არ გაგაგზავნით, არც 300-ზე და არსად. აქამდე აღრიცხული საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობა კი წინა წელთან შედარებით თითქმის 15%-ით არის გაზრდილი და ჯამში მათი რაოდენობა 1,592,382-ია. წამოვიდა ციფრები და რიცხვები. საერთაშორისო ვიზიტების უმრავლესობა 35%-ის დასვენება, გართობა, რეკრეაციის ადგილების მონახულების და მიზნით განხორციელება და ხშირად დაფიქსირებულ მიზნებს შორის არის მეგობრების და ნათესავების მონახულება, დაახლოებით 27%, ტრანზიტი მათზე მოდის 15.6%, შოპინგზე ჩამოდია ძალიან მნიშვნელოვანია 19.8%, პროფესიულ ეკონომიკური საქმიანობა 7.8% და ვიზიტების მხოლოდ 1.8% შემთხვევაში დასახელდა ვიზიტის სხვა მიზანი. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით ვიზიტის საშუალო ხანგრძლივობა თითქმის 4.5 დღე შეადგენდა და ეს მაჩვენებელი განსხვავდებოდა სხვადასხვა ქვეყნის რეზიდენტების მიხედვით. მეზობელი ქვეყნების რეზიდენტები საქართველოში შედარებით ხანმოკლე პერიოდით ჩერდებიან რუსეთის რეზიდენტების გარდა, რომლებიც საქართველოში ხანგრძლივად საშუალოდ 5.8%, ესეთი პროცენტულად რო ავიღოთ, ან ესეთი მაჩვენებელი ღამით რჩებიან, ანუ თითქმის 6 ღამით და ვიზიტის ხანგრძლივობით ასევე გამოირჩევიან ევროპელები, ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპა, თითქმის 7.5 ღამით, სხვა ევროპა 10.5 ღამით და სხვა ქვეყნების ვიზიტორები ამ უკანასკნელი ქვეყნებიდან ჩამოსული სტუმრები საქართველოში საშუალოდ თითქმის 8 ღამით რჩებიან, უფრო ზუსტად 7.8 ღამით. საერთაშორისო ვიზიტების 7.8 ღამე. ეს საშუალო გამოყვანილი არის. საერთაშორისო ვიზიტების 51% კი, როგორც აღმოჩნდა, გიორგი თბილისშია განხორციელებული და მას რეიტინგში მოყვება ბათუმი, აქ წილობრივად 21.5%-ია. დანარჩენ ქალაქებსა და ადგილებში შედარებით ნაკლები ვიზიტი ფიქსირდება, მაგრამ დარწმუნებულია, რომ ზაფხულის სეზონზე აქაც გარკვეული ცვლილებები იქნება. მაგრამ მაინც რომ აღვნიშნოთ, მარნეულში 13%, გუდაუთში 11.1%, ყაზბეგში 6%, მცხეთაში 5.8%, ქუთაისში 3.5%, რუსთავში 3.5%, 2.9%, ბორჯომში, ახალციხესა და ბაკურიანში 2.3%-ია. საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული დანახარჯების ჯამური მაჩვენებლებიც გვაქვს და როგორც ირკვევა, 1.4 მილიარდ ლარს მიაღწია ამ მაჩვენებლებმა. ერთი ვიზიტისას გაწეული საშუალო დანახარჯი კი არის ამ 7.5 დღისას სავარაუდოდ 1060 ლარი. დანახარჯების ყველაზე დიდი წილი საკვებზე და სასმელზე მოდის, მთლიანი ხარჯის თითქმის 30%, განთავსების საშუალებებზე 22%-ზე ოდნავ მეტი. ასევე მნიშვნელოვანი წილით იყო წარმოდგენილი რეკრეაციულ და კულტურულ აქტივობებზე გაწეული დანახარჯები 18.3%, ხოლო შოპინგზე ვიზიტორებმა მთელი დანახარჯის მხოლოდ 12% გასწიეს. ცოტა მეტი უნდა დახარჯონ შოპინგზე. მაგასაც მოვახერხებ თუ ახლოს პერიოდში მეგონი. მეტი უბრალოდ მას შემდეგ და მით უმეტეს, რაც ქართულ დიზაინერებზე ასე წერენ, ამდენს ყვებიან და ასეთი შესაძლებლობები გვაქვს, მე მგონი ეს ნაწილიც უკვე ოღონდ ადგილობრივი წარმოებით შეგვიძლია რომ საკმაოდ წარმატებულად შევთავაზოთ. გასხლა, ეგ არის. მეზობელი ქვეყნებიდან რუსეთის რეზიდენტები, ანა, ნახე? რუსეთის რეზიდენტები ყველაზე მაღალი საშუალო დანახარჯით გამოირჩეოდნენ. საშუალოდ მათ დახარჯეს 1300 ლარზე მეტი. მას მოსდევს თურქეთი 1199, აი ყველაფერი არის გრაფიკაზე კარგად
წარმოდგენილი, დიახ. თურქებს ასევე არიან სომხები, საშუალო ჩეკი არის 562 ლარი და აზერბაიჯანი. ეს არის 401 ლარი. საქართველოში ჩამოსვლამდე ვიზიტორებმა სხვადასხვა ინფორმაციის წყარო გამოიყენეს. ვიზიტებისას 48% მათ ინფორმაციას მეგობრები ახლობლებისგან იძიებენ. ვიზიტების 12.1% საქართველოს შესახებ ინფორმაციის წყაროს წარმოადგენდა ინტერნეტი და ასევე 12.1% ამისთვის ორგანიზაცია და სხვადასხვა ბიზნეს პარტნიორები გამოიყენეს. ვიზიტების უმეტესობისთვის, თითქმის 54%-ზე მეტისთვის ვიზიტორს უკვე მოეპოვებოდა ინფორმაცია წინა ვიზიტიდან. ვიზიტორების დიდი ნაწილი, რომლებიც პირველად იმყოფებოდნენ საქართველოში, ქვეყნის შესახებ ინფორმაციის მოსაძიებლად მეგობრებს და ნათესავებს დაეკითხნენ და ესეთი არის 78%. დანარჩენებმა ინტერნეტით, ხოლო დაახლოებით 10%-მა ინფორმაციის წყარო, როგორც გითხარით, ბიზნესისგან და სხვადასხვა ესეთი თავისი კერძო საშუალებებით მოიპოვა. საზაფხულო გეგმებზე ჯერ ისევ საქმიანებისთვის საშვებულებო რჩევებზეც ვიზრუნებთ დღეს მე და ანა და ძალიან ბევრ საინტერესო სტუმარსაც ვუმასპინძლებთ. 5 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ არჩილ ჩხოტუა, სალომე ხოშაბაევი, გვანცა გუჯელაშვილი, ბექა დალაქიშვილი, დიტო ჯიქია, სანდრო ჭანტურიძე. იკა ქარდავა სტუმარი გიორგი დანელია იქნება. მას სპინძლობთ დავით კაციტაძეს. მანენა მანჯგალაძე საქმიანების კიდევ ერთ გმირს გაგვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. 2015-2018 წლის მონაცემებით აწარმოეს საქართველოს პარკლებში მიკრო და მცირე ბიზნესის ხელშეწყობის 5313 პროექტია მხარდაჭერილი. My Way Airlines-მა ევროკავშირის ქვეყნებში საფრენად საჭირო სერტიფიკატიც მიიღო. აი ენერგოწარმოებაში ქარის სადგურის მიერ გამომუშავებული ენერგიის წილი კი იზრდება. ეთყობა სიცხემ და ქარმა ერთად დაუბერა თუ რა იყო ვერ გავიგე აბა რამ გაზარდა ამ 50 გრადუს სიცხეში მადლობა ღმერთს რომ იზრდება ეს მხოლოდ მახარებს გულწრფელად მახარებს და ის მახარებს კიდევ რომ ეხლა ანასრულად გადაიბარებს პრივილეგიას რომ წარმოადგინოს არასდროს არ მithმობს ამას და ამინდის პროგნოზს სანამ არ აგრილდება მე არ მეღირსება ამინდის პროგნოზი და ამიტომაც და ახალი ამბების წაკითხვა თქვენთვის შესაბამისად ალბათონებო და ბატონებო ანალაპიაშვილის დრო არის ვიესალმოთ ფეხქვეშვეგებით და წარმოგიდგენთ ბიზნესზე და ეკონომიკაზე კიდევ ერთხელ მოგესალმებით სხვათა შორის ქარის ელექტროსადგურების მიერ გამომუშავებული ენერგია ბოლო 4 თვის მონაცემებს ითვლის და მთლად 40 გრადუსს ნუ მივაწერთ აი ყველა სხვა დეტალზე კი ბიზნესი ახლებში ვისაუბრებთ რამდენიმე წამში ფინანსთა მინისტრმა სკანდინავიური გარემოს საფინანსო კორპორაციის მმართველ დირექტორთან და ინვესტიციების უფროს მენეჯერთან ერთად ხელი სასისხო და საგრანტო შეთანხმებებს მოაწერა, რომლის მიხედვითაც საქართველოში საჯარო შენობების ენერგოეფექტურობის გაუმჯობესება, განახლებადი და ალტერნატიული ენერგიის გამოყენება დაფინანსდება. შეთანხმების ფარგლებში საქართველოს გამოუყოფენ 2.830.000 ევროს ოდენობის ფინანსურ რესურსს და ასევე აღმოსავლეთ ევროპის ენერგოეფექტურობისა და გარემოს დაცვითი თანამშრომლობის რეგიონალური ფონდიდან ქვეყანა მიიღებს გრანტის სახით 1.870.000 ევროს. პროექტის მიზანია ქვეყანაში საჯარო შენობებში ენერგოეფექტურობის კუთხით ღონისძიებების განხორციელება, რაც გულისხმობს თავის მხრივ, რომ პროექტით გათვალისწინებულ ადმინისტრაციულ და საგანმანათლებლო შენობებში განახლებადი და ალტერნატიული ენერგიის წყაროების დანერგვა მოხდება. საქართველოს რკინიგზამ კი ავტობუსების პარკი განაახლა. ახალი ავტობუსები კომპანიის ინფრასტრუქტურის ფილიალმა სალიანდაგო ბრიგადებისათვის შეიძინა. სპეციალური ჯგუფები, რომლებიც ლიანდაგების ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს აწარმოებენ, სხვადასხვა რაიონში გადაადგილდებიან. ახალი ტრანსპორტით კი უსაფრთხო და კომფორტული გადაყვანა მოხდება. სალიანდაგო ჯგუფის წევრებს რკინიგზის გენერალური დირექტორი და ინფრასტრუქტურის ფილიალის დირექტორები შეხვდნენ და ეს ინფორმაცია პირადად მიაწოდეს.
2018 წლის ივნისისთვის მონაცემებით აწარმოეს საქართველოში პროექტის ფარგლებში 2014 წლიდან ამ დრომდე მხარდაჭერილია 372 პროექტი, რაც იმ ინდუსტრიულ სოფლის სასტუმროს და ქონების მიმართულებებს მოიცავს. მათი ჯამური ინვესტიციის მოცულობა კი არის 904 მილიონ ლარზე მეტი. საიდანაც კომერციული ბანკების მიერ დამტკიცებული სესხების მოცულობა ჯამში 472 მილიონ ლარზე მეტია. სააგენტოს განცხადებით, ამ პროექტებით შეიქმნა 14700-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი. 2015-18 წლის მონაცემებით კი ამავე პროგრამის აწარმოეს საქართველოს ფარგლებში მიკრო და მცირე ბიზნესის ხელშეწყობის პროექტის ფარგლებში ჯამში 5313 პროექტია მხარდაჭერილი, რომელთა ჯამური ინვესტიციის მოცულობა 50 მილიონ ლარამდეა. თანადაფინანსების სახით გაცემულია 22 მილიონ 959474 ლარი, სადაც 8414 ბენეფიციარი ფიქსირდება. სააგენტოს განცხადებით, მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამა საქართველოს რეგიონებში მიკრო და მცირე მეწარმეობის ფინანსური და ტექნიკური მხარდაჭერის გზით სოლიდარობას გულისხმობს. პროგრამა გამიზნულია როგორც ახალი ბიზნესის წამოწყებისათვის, ასევე არსებულის გაფართოება გადაიარაღებისათვის. და სტატისტიკაში, რომელიც ისევ აწარმოეს საქართველოს პროგრამის ფარგლებში გამოქვეყნდა, კიდევ ერთი კომპონენტის მიხედვით პროგრამის უმასპინძლეს საქართველოში ფარგლებში მხარდაჭერილია 49 მეწარმე სუბიექტი, ჯამური ინვესტიციის მოცულობა კი ამ შემთხვევაში 135 მილიონ ლარს შეადგენს. 49 სასტუმრო კი, რომელზეც ეს თანხები გაიცა, 1450-ზე მეტ დამატებით ოთახს და 1400-ზე მეტ ახალ სამუშაო ადგილს ქმნის. და კიდევ ერთი, საქართველო როგორც კინოგადაღების მოედანი ყოველდღურად უფრო აქტუალური და დატვირთული ხდება კინოინდუსტრიის წახალისების კომპონენტის გადაიღება საქართველოში ფარგლებში. ამ დროის მონაცემებით 15 უცხოური პროექტია განხორციელებული. პროგრამა კინოწარმოებით დაინტერესებულ ადგილობრივ და საერთაშორისო პროდიუსერებს შესაძლებლობას აძლევს ქვეყანაში გადაიღონ ფილმი თუ სხვა სახის აუდიოვიზუალური პროდუქცია და კვალიფიციური ხარჯების 20-25% უკან დაიბრუნონ. 2018 წლის ივნისისთვის მონაცემებით ამ პროგრამის ფარგლებში შესულია ჯამში 15 განაცხადი, საიდანაც გადაღებები დასრულდა 9 ფილმზე და დამატებით 6-ზე გადაღებები ამ დროისთვის მიმდინარეობს. პროექტებიდან 6 ინდური მხატვრული ფილმია, 1 ქართულ-იტალიურ-ფრანგული კოპროდუქცია, 1 ქართულ-ამერიკულ-ნორვეგიული, 1 ქართულ-ფრანგული და 1 ქართულ-ბრიტანული. ასევე ჩამონათვალში ხდება ქართულ-ირლანდიური და ქართულ-გერმანულ-ფრანგული, ქართულ-ამერიკული და ქართულ-თურქული კოპროდუქცია. სხვათა შორის ერთ-ერთი არის ქართულ-ჩინურიც. პროექტის განხორციელების შედეგად კი ქვეყანაში ჯამურად 26 მილიონ ლარზე მეტია დახარჯული გადაღებებისას, დასაქმებულთა რაოდენობამ კი 2000 ადამიანი შეადგინა. ქართულმა ავიაკომპანიამ MyWay Airlines-მა ევროკავშირის ქვეყნებში საფრენად საჭირო სერტიფიკატები აიღო. ამ ეტაპზე მოლაპარაკებები ევროპის უმსხვილეს აეროპორტებთან მიმდინარეობს, მოხდება სასურველი დროების შერჩევა, შემდეგ უკვე ბილეთები გაყიდვაში ჩაეშვება და აგვისტოს შუა რიცხვებიდან მოქალაქეები პირდაპირ რეისებით ევროპის ქვეყნებში გადაადგილებას შეძლებენ, განმარტავენ MyWay Airlines-ში ავიამიმოსვლის გეგმებზე, სხვათა შორის კომპანიის წარმომადგენელმა იგორ აფციაურმა ისაუბრა. ის აღნიშნავს, რომ ეტაპად იყო დაყოფილი მათი გეგმები. პირველი გულისხმობდა რეგიონის ქვეყნებში ფრენას, რომელიც ამ ეტაპზე წარმატებით ხორციელდება. მეორე არის ევროკავშირის ქვეყნებში რეისების განხორციელება და ესეც გადალახულია. მესამე კი უკვე ამერიკის შეერთებული შტატებია. უახლოეს პერიოდში, დაახლოებით 2 წელიწადში, ახალი ბოინგების შეძენა მოხდება და ამერიკის სამოქალაქო ავიაციის ლიცენზიის მიღებასაც გეგმავენ. 3 წლის პერსპექტივაში კი ამერიკის მიმართულებით თბილისიდან იქნება პირდაპირ რეისები განმარტავენ კომპანიაში. აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით კი 2018 წლის ივნისისთვის მონაცემებით ქუთაისის დავით აღმაშენების სახელობის აეროპორტში მგზავრთნაკადი გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით 55%-ით გაიზარდა. ივნისის თვეში ქუთაისის აეროპორტი მგზავრთა რეკორდულ რაოდენობას აჩვენებს 63679 მგზავრი, რაც შეეხება ზრდას რეისების რაოდენობის მიხედვით. ამ კუთხით ასევე ზრდა არის დაფიქსირებული და ივნისში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში 231 რეისი შესრულდა.
და ახლა დრო არის უკვე სავალუტო მიმოხილვას გადავხვიდოთ, რომელსაც გიორგი წარმოგვიდგენს. ივლისის ვაჭრობის შედეგად 2 ლარი და 44 თეთრია კლავ დოლარი ლარის წვილი, ანუ 2 ლარი და 44 თეთრი არის 1 დოლარი, 2 ლარზე და 84 თეთრზეა ევრო. გაუფასურებულია თურქული ლირა 51 თეთრი, ფუნტ სტერლინგის ფასი 3 ლარი და 22 თეთრია. ჩვენს ავარაუდოთ რა დინამიკასაც უყურებთ გადამცვლელ პუნქტებში და დაწესებულებებში დღეს ლარის შემდგომ გამყარებას და დოლარის გაუფასურებას ველით, ნახოთ, დავაკვირდეთ. ფაქტია, რომ ტენდენცია გამყარებისკენ მიდის. ეხლა დროა უკვე გადავიდეთ უფრო მნიშვნელოვან პროგნოზზე. ეს არის ამინდის პროგნოზი, რომელსაც ტრადიციულად ანაწარმოგიდგენთ და ცხადია ის გარემოს ეროვნული სააგენტოს ყველაზე დადასტურებული ინფორმაციით არის, როგორც ამბობენ საქმიანი დილაში რო არის ამინდის პროგნოზის მაჩვენებლებიო, ისეთი არსად არ არისო და ნახოთ ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, დღეს რამდენჯერმე წვიმასაც ვახსენებ და არც 40 გრადუსი იქნება დღევანდელ ამინდის პროგნოზში, რომელიმე ქალაქში ოფიციალურად დასახელებული. უფრო კონკრეტულად, გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ ამინდი დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღობლიანობის მომატება მოსალოდნელი. დასავლეთ საქართველოში ხანმოკლე წვიმასაც ველოდებით ელჭექით და აღმოსავლეთში ზოგან იქნება ასევე წვიმა და ისევე ელჭექით იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად იწვიმებს და მხოლოდ 27 გრადუსი იქნება. ბათუმშიც იწვიმებს და აქ 26 გრადუსია მოსალოდნელი. ქობულეთში 27 გრადუსია ნავარაუდები და აქაც მცირე წვიმას ველოდებით, ისევე როგორც ფოთში, ოღონდ აქ 1 გრადუსით მეტი 28 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისშიც 28 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს. ზუგდიდში წვიმა და 28 გრადუსია ნავარაუდები, ოზურგეთში კი 30 გრადუსი და აქ უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე. ონშიც არ იქნება არანაირი ნალექი და 28 გრადუსია ნავარაუდები, გორში ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექით და 35 გრადუსი, ცხინვალში 34 გრადუსი დაფიქსირდება, უნალექოთ, მარნეულში 39 და რუსთავშიც 29. რეკორდებს ისევ ეს ქალაქები ხსნიან. ახალციხეში ხანმოკლე წვიმა იქნება 30 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა, ბორჯომშიც იწვიმებს და აქ 31 გრადუსი იქნება, ბაკურიანშიც წვიმა ნავარაუდები და 26 გრადუსი, ახალქალაქშიც იწვიმებს და აქაც 26 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში კი 27 გრადუსი ველოდებით, ოღონდ უმეტესად უნალექო დღეს. თელავში უნალექოთ ჩაივლის ასევე დღე და 36 გრადუსი დაფიქსირდება. დედაქალაქს რაც შეეხება, მცირე მოღრუბლობას გვპირდებიან, ოღონდ უნალექო იქნება ეს დღე. დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს და 38 გრადუსი. სხვათა შორის 39 იყო გუშინ წინ 40 და შეგვიძლია ვთქვათ, რომ შედარებით დაბალია ტემპერატურა. და სულ არის 41. სულ არის 41. კაი. თბილისში რამდენიმე დღეა ჰაერის ტემპერატურა განსაკუთრებით მაღალია. 2 ივლისს დედაქალაქში 40 გრადუსზე ზემოთაც იყო ცელსიუსით. დღეს როგორც ანამბრძანა თერმომეტრი დაახლოებით 38 გრადუსს უჩვენებს. მოკლედ, როგორც აღმოჩნდა, ტემპერატურა მაღალი არა მხოლოდ საქართველოშია. Washington Post-ის ცნობით, ქვეყნებში, სადაც როგორც წესი გრილი ზაფხულია, ტემპერატურა საგრძნობლად მოიმატა და ზოგ ადგილას რეკორდულ მაჩვენებელს დაფიქსირდა. აი ესე მაგალითად ბრიტანეთში მაღალი ტემპერატურის გამო ქუჩები და შენობების სახურავების დაზიანდა. ხედავთ რას უძლებთ ახლა? ამინდის არხის ცნობით ტემპერატურამ რეკორდულად მაღალ მაჩვენებელს მიაღწია. შოტლანდიაში გლაზგოდან 12 მილის მოშორებით 28 ივნის ჰაერის ტემპერატურამ 33 გრადუსს გადააჭარბა და იმ დღის რეკორდი, ანუ 32.9 გრადუსი ცელსიუსი მოიხსნა, რომელიც 2003 წელს გრეიკრუგში დაფიქსირდა. ირლანდიაში 28 ივლისს ბელფასტში იყო თითქმის 30, შენონში 32.
ჩრდილოეთ ირლანდიაში, კასლედერში 29 ივლისს 30 გრადუსზე მეტი დაფიქსირდა. სხვათა შორის მაღალი ტემპერატურა არის კავკასიაში, სომხეთში 2 ივლისს 42 გრადუსაც მიაღწია. აი, შეერთებულ შტატებში მასობრივმა და ინტენსიურმა სიცხემ კანადის და შეერთებული შტატების 2/3 მოიცვა. ვაშინგტონ პოსტი წერს, რომ აქ არამხოლოდ ცხელა, განსაკუთრებით მაღალი ტენიანობაც არის, მაგალითად დენვერის შტატში 28 ივნისს ჰაერის ტემპერატურამ 40 გრადუსს გადააჭარბა და დიდი ამბით არის ასევე აღნიშნული ბარლინგტონის და ვერმონტის 27 გრადუსი. კანადაში, კვებეკის პროვინციაში, მონრეალში ბოლო 147 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალი ტემპერატურა იყო 2 ივლისს და ეს იყო 36 და 6 ცელსიუსი. სიცხეს იზომავდა ამინდი და დაფიქსირდა სითბოს და ტენიანობის ექსტრემალური მაჩვენებელი. ექსტრემალურად მაღალი ტემპერატურა დაფიქსირდა 1 ივნის ოტავაშიც, პაკისტანში კი აპრილში ჰაერის ტემპერატურა 50 გრადუსს აღწევდა. მოკლედ გადავრჩით, მთავარია გადავრჩით, როგორც ჩვენები გარემოს ეროვნული სააგენტოდან ამბობენ, პიკური პერიოდი უკვე გადალახულია. მე ჩემი ოცნება ავისრულე ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით და თან ავისრულე პლანეტარული მასშტაბით. აი ეს ხდება ოცნებები აქ და საერთოდ ჩემი საქართველო აქ არის. ნახოთ რა იქნება დღევანდელი საქმიანი დილის ანონსში. 5 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ არჩილ ჩხოტუა, სალომე ხოშაბაევი, გვანცა გუჯელაშვილი, ბექა დალაქიშვილი, დიტო ჯიქია, სანდრო ჭანტურიძე. იკა ქარდავას სტუმარი გიორგი დანელია იქნება. მას სპინძლობთ დავით კაციტაძეს. მანენა მანჯგალაძე საქმიანების კიდევ ერთ გმირს გაგვაცნობს. დილა საქმიანია ტევ პირველზე. თბილისმა ევრაზიის რიგით მერვე უროონკოლოგიურ კონგრესს უმასპინძლა, რომელიც 20-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენლით იყო დაკომპლექტებული, მათ შორის თურქეთის, ისრაელის, საბერძნეთის, ჰოლანდიის, ესპანეთის, გერმანიის, მოლდავეთის, შტატების და ასე შემდეგ. კონფერენცია, რომლის მიზანსაც უროონკოლოგიური დაავადებების მართვის თანამედროვე ევროპული პრინციპების გაცნობა და ქართველი უროლოგების ცოდნის დონის ამაღლება წარმოადგენდა, მულტიდისციპლინარული მიდგომითაც გამოირჩევა, რაც საქართველოსთვის ნამდვილად განსაკუთრებული და გამორჩეული მოვლენაა. კონგრესის მთავარ გზავნილებზე და შედეგებზე ახლა სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. არჩილ ჩხოტუას პროფესორს, საქართველოს უროლოგთა ასოციაციის პრეზიდენტს უმასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო არჩილ. მადლობა სტუმრობისათვის. როგორც პრინციპში დაგვპირდით ამ კონგრესთან დაკავშირებით, შედეგებსაც სტუდიაში ვაჯამებთ. როგორ ჩაიარა და რა შედეგები გვაქვს? რამდენიმე 3 დღის განმავლობაში თუ სწორად ვიცი, 3 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა კონგრესი, საკმაოდ წარმომადგენლობითი იყო. საქართველოს 19 მონაწილე იყო მგონი ამ კონგრესში. მოკლედ რა იყო მთავარი მიზანი და შედეგი როგორი გვაქვს? მოგესალმებით დილა მშვიდობისა, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მართლაც ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ქართული უროლოგისთვის და მე ვიტყოდი ზოგადად ქართული მედიცინისთვისაც. ეს იყო საქართველოს უროლოგთა ასოციაციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტი, რომელსაც ჩვენ წელს ვახორციელებთ და ეს იყო ერთ-ერთი ჯაჭვი, ერთ-ერთი საფეხური მთელ პროგრამაში, რომელიც გაწერილია 2018 წლის განმავლობაში და რომელსაც ზოგადად კრებითად ქვია 2018 უროონკოლოგიის წელი. თუ რატომ და რისთვის ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ სხვა ეთერებშიც და თუ მომავალში თუ დრო დაგვრჩა ბოლოს ასევე მოგახსენებთ. რითი იყო მნიშვნელოვანი ეს ღონისძიება? მას ერქვა ევრაზიის უროონკოლოგიური კონგრესი და მან თავისი სახელი მართლა ჭეშმარიტად გაამართლა, იმით რომ ჩვენ მოვიცავით პრაქტიკულად ევრაზიის კონტინენტი, წარმომადგენლობითი იყო ძალიან იყვნენ ევრაზიის ქვეყნებიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან წარმომადგენლები. კი, გახდათ სხვა რეგიონებითანაც კი, მაგრამ ევრაზიის იყო ძირითადად წარმოდგენილი. მე ვიცი რომ თქვენ ციფრები და რიცხვები გიყვართ. ასე რომ გეტყვით რამოდენიმე მნიშვნელოვან სტატისტიკურ მაჩვენებელს, მართლაც 20 ქვეყნის წარმომადგენელი დელეგაციები
იყვნენ 20 სხვადასხვა ქვეყნიდან, რომლებმაც ოფიციალურად მიიღეს მონაწილეობა, 19, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, იყო საქართველოში მოქმედი სამედიცინო დაწესებულების წარმომადგენლები, ანუ 19 სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულების მოქმედი ექიმები მონაწილეობდნენ ამ კონგრესში. საბოლოო ჯამში ჩვენ ყავდა რაღაც 600 დელეგატი, რაც სარეკორდო ციფრია ნამდვილად ქართული უროლოგიისთვის, ონკოლოგიისთვის, უროონკოლოგიისთვის. ზოგადად ამდენად ეს იყო ძალიან ამ თვალსაზრისით ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი სამეცნიერო ორგანიზება. მე რამდენი დისციპლინარული მიდგომა ვახსენე და აი ამის შინაარსი მინდა რომ აგვიხსნათ, რას ნიშნავს, რაზე არის საუბარი და რატომ არის საქართველოსთვის ასეთი განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი. მულტიდისციპლინარული მიდგომა არის ყველაზე თანამედროვე მიდგომა ონკოლოგიაში, უროონკოლოგიაში და მე ვიტყოდი მედიცინის სხვა დარგებში. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს ერთი კონკრეტული დაავადების და პაციენტის უпростоრად სხვადასხვა სპეციალისტის, სხვადასხვა სპეციალობის წარმომადგენელი ექიმების მიერ ერთობლივად, ესეთ კონსილიუმის ტიპის თუ შეიძლება ითქვას ერთობლივად მართვას. ანუ თუ შევლაპარაკოთ ონკოლოგიაზე, მაგალითად საშუალო სისტემის ონკოლოგიაზე, ან უროლოგიაზე, ეს არნიშნავს, რომ იმ პაციენტს უნდა უკუნოს მხოლოდ უროლოგმა. ანუ ეს უნდა იყოს მულტიდისციპლინარული, იქ უნდა იყოს ჩართული აუცილებლად უროლოგია, უნდა იყოს ჩართული ონკოლოგია, უნდა იყოს რადიაციული ონკოლოგი, სამედიცინო ონკოლოგი, რადიოლოგი და ასე შემდეგ. ანუ უნდა იყოს მულტიდისციპლინარული, სხვა სპეციალისტის ექიმებმა თავიანთი ცოდნა და გამოცდილება უნდა შეაჯერონ და ერთობლივად ერთიანად უნდა უკუნავონ კონკრეტულ პაციენტს. დამტკიცებულია, რომ ეს იძლევა საუკეთესო შედეგებს იმ ურთულესი დაავადებების მართვაში და მკურნალობაში, როგორც არის ონკოლოგიური დაავადებები. მე მინდა გამოვყო რამოდენიმე ასე ვთქვა აქცენტი გავაკეთო რამოდენიმე ამ ორგანიზების მნიშვნელობაზე, იმ თვალსაზრისით, რომ როგორც მე მოგახსენეთ 19 სხვადასხვა დაწესებულების ექიმები მონაწილეობდნენ ამ ორგანიზებაში, მაგრამ ჩვენ შევეცადეთ ამ კონგრესზე წამოგვეწია ახალი თაობა უროლოგებისა. ჩვენ მივეცით მოხსენებები, პრეზენტაციების საშუალება ახალგაზრდა თაობას მათ ვის ხელშიც უნდა გადავიდეს 10-15 წლის შემდეგ უროლოგია, იმისთვის რომ მათ მიცეთ გასაგანი, მათ მიცეთ საშუალება, რომ წარმოაჩინონ, განავითარონ თავიანთი სამეცნიერო საშუალებები აუდიტორესთან ურთიერთობის, თქვათ, მოხსენების გაკეთების, უცხოელ კოლეგებთან ურთიერთობისა და კონტაქტების დამყარების საშუალებები და ამით მათ მიცეს საშუალება, რომ მაშინ როცა მოვა მათი დრო, ესე ვთქვათ, არენაზე, ბრჭყალებში, უროლოგიურ და სამეცნიერო არენაზე გამოსვლის, მათ ჰქონდათ გავლილი გარკვეული სკოლა ამისა. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ მივეცით საშუალება და ამ კონგრესზე წარმოდგენილი იყვნენ ექიმები რეგიონებიდან, არა მარტო ეს არ იყო მარტო თბილისის, აი წამყვანი და ესეთი ჟღერადი კლინიკები, რომლებიც ხშირად ჟღერს ხოლმე აი მის ცენტრი, ამის ცენტრი, კარგი კლინიკები რა თქმა უნდა, არამედ რეგიონებიდანაც. ჩვენ ქონდა ძალიან კარგი პრეზენტაციები სხვა ქალაქებიდან, როგორც იყო ბათუმი, ქუთაისი, ახალგაზრდა უროლოგების, რომლებმაც ძალიან კარგად წარმოაჩინეს თავი და რითაც ჩვენ ძალიან კმაყოფილი ვართ. და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იყო ამ ორგანიზების საგანმანათლებლო როლი, ესე ვთქვათ, ამ დარგში, როგორც არის უროლოგია, ონკოლოგია, უროონკოლოგია და მისი მომიჯნავე სპეციალობები, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, მომავალში ის სპეციალისტები, ის ექიმები, რომლებიც მონაწილეობდნენ და ესწრებოდნენ ამ ორგანიზებას, იმ შედეგებს, რომლებიც ამ კონგრესმა დადო და ვთქვათ, წარმოჩინდა, გაითვალისწინებენ თავიანთ კლინიკურ პრაქტიკაში, რაც საბოლოო ჯამში ჩვენი პაციენტებისთვის იქნება ძალიან სასარგებლო. ანუ ის მისია, რაზეც წინა შეხვედრისაცაც ბატონო საუბრობდით, რაც იყო მთავარი გზავნილი ამ ყველაფერზე, ეს შედგა ამ ორგანიზებაზე. ჩემი კითხვა ამასში არის შემდეგი. გამომდინარე დატვირთვიდან, გამომდინარე ძალიან სერიოზული დასწრებიდან, რამდენად არის შანსი, რომ ეს კონგრესი გახდეს მუდმივი, ტრადიციული საქართველოსთვის, რომ აი რახანა ესე კარგად მოიყარა ყველამ კი საქართველოსთვის, რა მინდა რომ იყოს ეს ნახოთ როგორ მაგაზე მაიგარა ესების ცვლილება თუ არ დაგჭირდება. მინდა გითხრათ, საქართველოს უროლოგთა ასოციაცია ამ სამეცნიერო ფორუმებს ძალიან ინტენსიურად და აქტიურად ესე ვთქვათ ატარებს. ჩვენ გვაქვს ტრადიციული ფორმატი, რომელსაც ქვია საქართველოს მეგობრები. ეს არის 3 წლის წინ შექმნილი ფორმატი, რომელიც ერთობლივად შექმნეს საქართველოს უროლოგთა ასოციაციამ და ისრაელის უროლოგთა ასოციაციამ. თანდათან ეს ფორმატი იზრდება, მასში ეხლა უკვე ევრაზიის უროონკოლოგიური ასოციაცია, თურქეთის უროლოგთა ასოციაცია ჩაერთო, ანუ ჩვენ ვიზრდებით, ვდიდდებით, ესე ვთქვათ, ძლიერდებით და ეს იქნება რეგულარული ფორმატი, ისე როგორც იყო აქამდე, ეს არის საქართველოს მეგობრები, ეს საქართველოს მეგობრებში ეხა ამ ეტაპზე გულისხმობ მხოლოდ უროლოგიური სპეციალობის დავუშვათ ფორმატი, მაგრამ თუ სხვა სპეციალობის წარმომადგენლებს, სხვა დარგობრივი პროფესიული ასოციაციების წარმომადგენლებს ექნებათ სურვილი, ჩვენი კარი ღიად, მე პირიქით შევთავაზებ, რომ მათაც გააკეთონ რაღაც ამდაგვარი, ან შეიქმნას ერთიანი დიდი სამედიცინო ფორმატი საქართველოს უროლოგებს, რომლებიც ჩვენ ეს ფორმატი გვაქვს 2 წელიწადში ერთხელ და ეს აუცილებლად მაქსიმალურად შევეცლებთ, რომ გაგრძელდეს 2 წელიწადში ერთხელ სხვადასხვა ვთქვათ, არა მარტო ონკოლოგია, ჩვენ გვინდა მოვიცვათ მთლიანად მთელი დარგი და სპეციალობა, იმიტომ რომ კი ონკოლოგია მნიშვნელოვანია, მაგრამ არანაკლები მნიშვნელოვანი მიმართულებები, პრობლემური და დაუშვათ გასავითარებელი უროლოგიაში ჩვენ გვაქვს.
თქვენს პროლოგში მოისაკლისეთ, რომ თუ დამჭა დრო უროონკოლოგიაზე როგორც წელს პრიორიტეტზე და წელიწადი 2018-ზე მინდა ვისაუბრო. მე მაინტერესებს რატომ გახდა წელს ეს პრიორიტეტული და კონკრეტულად მეტი თქმა რა შეგიძლიათ ამ თემაზე. საქართველოს უროლოგთა ასოციაციამ 2017 წლის დეკემბერში თავის ყოველწლიურ კონგრესზე გამოაცხადა 2018 წელი უროონკოლოგიის წლად. რატომ? სამწუხაროდ მინდა მოვახსენო ჩვენს მსმენელებს, რომ საქართველოში 2012 წლიდან აღინიშნება ზოგადად ონკოლოგიური დაავადებების სტატისტიკის ზრდის დინამიკა. მათ შორის, რა თქმა უნდა, უროონკოლოგიური დაავადებების ზრდის სტატისტიკა. ჩვენ თუ გადავხედავთ კიდევ ერთხელ ციფრები და რიცხვები, ჩვენ თუ გადავხედავთ პირველ ყველაზე 5 ხშირ ონკოლოგია საქართველოში, ყველაზე ხშირი 5 კიბო რომელია, რომ გავსვათ შეკითხვა, ამ 5-დან 2 არის უროლოგიური, ეს არის პროსტატის წინამდებარე ჯირკვლის კიბო და ეს არის შარდის ბუშტის კიბო. რა თქმა უნდა, ამაზე რაღაც რეაგირება უნდა მოგვეხდეთ. ამიტომ ჩვენ კონგრესზე განვიხილეთ და დავსახეთ მთელი რიგი ღონისძიებები, აი ჯაჭვი რო გითხარით ეს ერთი რგოლია იმ ჯაჭვში მეთქი ან ერთი საფეხური იმ კიბეში ეს რგოლი ერთია მხოლოდ რომ ჩვენ გვაქვს ბევრი სხვა აქტივობა რომელსაც ვაწარმოებთ. ასე მაგალითად ეს არის პაციენტების პროფილაქტიკური უფასო გასინჯვები, რომელსაც საქართველოს უროლოგთა ასოციაცია ბოლო 6 თვის განმავლობაში უკვე ატარებს. ჩვენ ჩავატარეთ 8 ესეთი აქცია საქართველოს სხვადასხვა ტერიტორიაზე 8 სხვადასხვა სამედიცინო ცენტრში, ბათუმში, ქუთაისში, ჭიათურაში, თბილისში იყო 4 აქცია და ეს გრძელდება წლის ბოლომდე. გვაქვს ხა ამ შაბათსა გვაქვს მომავალი აქცია ალექსანდრე წულუკის სახელობის უროლოგიის ეროვნულ ცენტრში. ეს გაგრძელდება, სადაც ჩვენ უფასოდ კვალიფიციური სერტიფიცირებული ონკოლოგიური უროლოგები მომსახურებენ პაციენტს, გასინჯავენ მათ და მოახდენენ ამ დაავადებებზე რეაგირებას. ეს არის მნიშვნელოვანი კიდევ ერთი ეტაპი. ჩვენ გვაქვს ძალიან ძლიერი საგანმანათლებლო აქტივობები. საგანმანათლებლო აქტივობები პაციენტებთან მიმართებაში საგანმანათლებლო აქტივობები არა მარტო ექიმებთან მინდა გითხრათ, ამაშიც ნოვატორები ვართ, არამედ საშუალო სამედიცინო პერსონალი. ჩვენ გვაქვს ექთენებთან თქვათ მუშაობის და აქტივობის ძალიან ისეთი გეგმა დასახული, რომელსაც ვახორციელებთ თანთან ექთენების სექცია გვაქვს უროლოგთა ასოციაციაში, ჩვენს ასოციაციაში, რომელშიც წარმოდგენილი არიან უროლოგიაში მომუშავე ექთენები, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ ექთენები და საშუალო მედპერსონალი არანაკლებ მნიშვნელოვანია ვიდრე ექიმები და შეიძლება რაღაც გარკვეულ კომპონენტებში უფრო მეტადაც, იმიტომ რომ პაციენტს თავისი თქვათ ჰოსპიტალური ყოფნის პერიოდში ყველაზე მეტი დრო იჩეხება ექთანთან, უფრო მეტი ვიდრე ექიმთან. ეს საქართველოს საკმაოდ პრობლემური არის კადრები ექთნების, იმიტომ რაღაც 7 ექიმზე 1 ექთანი მოდის თუ რაღაც ესეთი შეფერდება აქვს დაახლოებით. ხო. ექთნების განათლება, ადეკვატური ტრეინინგი, განათლება პრობლემაა და ამ მიმართულებითაც მუშაობთ. ანუ საბოლოო ჯამში გვაქვს ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ, მთელი წლის განმავლობაში გაწერილი გეგმა, რომელიც დაგვირგვინდება ამ წლის ბოლოს დეკემბერში ჩვენ გვექნება ჩვენი ყოველწლიური საქართველოს უროლოგთა ასოციაციის კონგრესი, რომელზეც შევაჯამებთ ამ აქტივობებს და მე იმედი გვაქვს თუ დაგვითმობთ ეთერს თქვენ და სხვა თქვა სატელევიზიო საშუალებები უკვე მოგვახსენებთ იმას, რას მივახციეთ და რა გავაკეთეთ. დეკემბრამდე დარწმუნებული ვარ, კიდევ შევხვდებით. მე მინდა მადლობა გითხრათ, რომ მუდმივად გვაყენებთ საქმის კურსში. უღრმესი მადლობა პროფესორ არჩილ ჩხოტუას, რომელიც იმავდროულად არის საქართველოს უროლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი, ტრადიციული სტუმრობისთვის და ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ახალ სეზონზე აუცილებლად შევხვდებით მასაც და ეხლა უკვე მე მგონი შეგვიძლია შემდეგ სიუჟეტზეც გადავიდეთ. ეხლა გავსწრებით კონტინენტს, რომელიც ევრაზიას მოიცავს. პირველი სამუშაო ადგილი ბევრისთვის ძალიან დიდ გამოცდილებას და ბევრისთვის კი უბრალოდ ფუჭად დაკარგულ დროსთან ასოცირდება, თუმცა ამ გზას ყველა ადამიანი გადის, ისინიც კი, რომლებიც მომავალში მაგათად ქვეყნის სათავეში მოდიან და ისტორიაში თავის სახელს ტოვებენ. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დამოუკიდებლობის დღე გუშინ აღნიშნა, სად მუშაობდნენ თეთრი სახლის მთავარი მასპინძლები, იქამდე ვიდრე ნომერ პირველი სახელმწიფო საჭეს მმართველობას ხალხი მათ ანდობდა. ნანუკა ჯუხაძე მოგვიყვება. ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დეკლარაცია. ამ ისტორიული დოკუმენტით ჩრდილოეთ ამერიკის ბრიტანულმა კოლონიებმა დიდი ბრიტანეთისგან დამოუკიდებლობა 1776 წლის 4 ივლისს ფილადელფიაში გამოაცხადეს. ამერიკის შეერთებული შტატების 45 პრეზიდენტიდან ყველას გზა თეთრ სახლამდე განსხვავებული იყო. ზოგის საქმიანობა მაშველობით დაიწყო და ზოგის ნაყინის გამყიდველობით. ამერიკის 38 პრეზიდენტის გერალდ ფორდის პირველი სამსახური იელოუსტოუნის ეროვნულ პარკს უკავშირდება, სადაც ის რეინჯერის მოვალეობას ასრულებდა. ყველაზე სახიფათო მოვალეობა კი დათვის ვოლიერის მოვლა პატრონობა იყო. პრეზიდენტობისას ფორდი ხშირად საინტერესო ამბებს პირველი სამსახურეობრივი გამოცდილებიდანაც იხსენებდა. რონალდ რეიგანი კი 14 წლის ასაკში ცირკში მუშაობდა და საათში 25 ცენტს უხდიდნენ. ეს სამსახური მან მალევე დატოვა და მუშაობა მაშველად ილინოისის შტატის ერთ-ერთ მდინარეზე გააგრძელა. მუშაობდა დღეში 12 საათი, კვირაში 7 დღე. ასე 7 ზაფხული გაგრძელდა და 77 ადამიანი გადაარჩინა.
13 წლის ასაკში ბილ კლინტონმა მუშაობა არკანზასის შტატში ერთ-ერთ მაღაზიაში დაიწყო. უბრალო კონსულტანტობა არ იკმარა და მაღაზიის მფლობელის დარწმუნების შემდეგ კომიქსების გაყიდვაც დაიწყო, რაშიც დამატებით $100 გამოიმუშავებდა. ჰარვარდის სამაგისტრო პროგრამის დასრულების შემდეგ ამერიკის 53 პრეზიდენტმა ჯორჯ ბუშმა პირველი სამსახური ნავთობმწარმოებელ კომპანიაში დაიწყო. ეძებდა პოტენციურ ადგილებს, სადაც საწვავის მოპოვება შეძლებდა. ეს სამუშაო არ იყო გლამურული, იყო ძალიან რთული, სადაც უცხელოდა. ამ სამუშაოდ დამანახა ის, რომ ჩემს ცხოვრებაში კიდევ უფრო მეტი უნდა გამეკეთებინა და ეს ის არ იყო, რაც მთელი ცხოვრება მსურდა, ამბობს ჯორჯ ბუში. ცხოვრება კი ბევრად უფრო მარტივი აღმოჩნდა ბარაკ ობამასთვის. შოკოლადის პრეზიდენტმა კარიერა ბასკინ რობინსში ნაყინის გამყიდველად დაიწყო. ამბობდა, რომ მისთვის ეს პროფესია მარტივი ნამდვილად არ იყო. ყველაზე მეტად კი შოკოლადის ნაყინის დამზადება ერთულებოდა. დონალდ ტრამპმა Forbes-თან ინტერვიუში თქვა, რომ მისი პირველი სამუშაო ლიმონადის ბოთლების შეგროვება იყო. ამბობს, რომ მამამის ფრედ ტრამპს სურდა მის შვილებს ჯიბის ფული ადრეული ასაკიდან თავადვე გამოემუშავებინათ. ფინანსთა მინისტრის ინფორმაციით, საპენსიო სააგენტო ივლისში ამოქმედდება. დედაქალაქის მერია მიწისქვეშა პარკინგის მშენებლობასთან დაკავშირებით მორიგ ინტერესთა გამოხატვას აცხადებს. ნორმები, რომლებიც საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას პრივილეგირებულ მდგომარეობაში აყენებდა, არაკონსტიტუციურად გამოცხადა. ბიზნესი ახლებით ვართ საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. საპენსიო სააგენტო ივლისში უნდა ამოქმედდეს, ეს ფინანსთა მინისტრმა ნიკოლოზ გაგუამ თქვა. გასულ კვირას პარლამენტმა პირველი მოსმენით დაუჭირა მხარი დაგროვებით საპენსიო სისტემის რეფორმის პროექტს. ფინანსთა მინისტრის ინფორმაციით, კანონ პროექტზე პარლამენტი მიმდინარე კვირაში უკვე მეორე მოსმენით იმსჯელებს. მე როგორც ვიცი, ამ კვირაში მეორე მოსმენა არის, უკვე დაგეგმილი საპენსიო სააგენტო ივლისში უნდა შეიქმნეს. ეს არის ესე ვთქვათ, სავალუტო ფონდთან შეთანხმებული პირობა. ჩვენ ვარაუდობთ, რომ ივლისში მოხდება საპენსიო სააგენტოს ამოქმედება, რომელიც უკვე ესე ვთქვათ, მთავრობიდან გადაიბარებს იმ პროცესებს, რაც აღნიშნული სისტემის განვითარებასთან არის საჭირო. ჩვენ გვაქვს ბიუჯეტის შესრულების მაღალი მაჩვენებლები, ამბობს კახაკალაძე მთავრობის ხდომაზე და მან გამგეობებს მადლობა გადაუხადა. დედაქალაქის მერი აღნიშნავს, რომ შესრულების დიდი წილი კეთილმოწყობის და გზების მშენებლობის კომპონენტზე მოდის. გვაქვს ბიუჯეტის შესრულების ძალიან მაღალი მაჩვენებლები, ძირითადად კეთილმოწყობისა და გზების მოვლა შეკეთების მიმართულებით. ეს ორი კომპონენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად ამ მონაცემებზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ შესრულების მაჩვენებლები ძირითადად შეადგენს 100%. კიდევ ერთი სიახლე თბილისის მერიისგან ის არის, რომ მიმდინარე კვირაში მიწისქვეშა პარკინგის მშენებლობასთან დაკავშირებით მორიგ ჯერზე გამოაცხადებენ ინტერესთა გამოხატვას. იმის გამო, რომ გასული პერიოდის განმავლობაში პარკინგის მშენებლობით არც ერთი კომპანია არ დაინტერესდა, თბილისის მერი ბიზნესმენებსაც შეხვდა და სხვა პროექტებთან ერთად ეს თემაც შესთავაზა. შეიცვალა პირობებიც, კერძოდ 25 წლის ვადით მმართველობაში გადაცემის ნაცვლად დაინტერესებულ ბიზნესს მიწა საკუთრებაში გადაეცემათ. კიდევ ერთხელ ვაცხადებთ ამ პროექტთან დაკავშირებით ინტერესთა გამოხატვას და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბიზნესი დაინტერესდება. პირობები არის იგივე, ანუ ერთლარად გადავცემთ მიწის ნაკვეთებს. ჩვენ გამოცხადებული ვქონდა, რომ 25 წლის განმავლობაში ასრულების უფლებით გადავცემთ, თუმცა ამასაც ვცვლით და ერთლარად საკუთრებაში გადავცემთ დაინტერესებულ პირს. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით 2018 წლის 31 დეკემბრიდან არაკონსტიტუციურად გამოცხადდა ნორმები, რომლებიც საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას პრივილეგირებულ მდგომარეობაში აყენებდა და ეწინააღმდეგებოდა კონსტიტუციის იმ მუხლს, რომელიც თანასწორობის პრინციპს ეფუძნება. მთავრობას აეკრძალება ქონების უსასყიდლოდ მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიისათვის გადაცემა. საპატრიარქოს კი მოუწევს დღგ გადაიხადოს მის მიერ დაკვეთილი ტაძრების მშენებლობასა თუ რესტავრაციაზე, რასაც აქამდე
არ აკეთებდა. უნდა ითქვას, რომ ეს არ არის შეღავათის სრული ჩაუნათვალი, რომელთაც მართლმადიდებელი ეკლესია დღემდე სარგებლობს. საკონსტიტუციო სარჩელში კონფესიები ასევე ითხოვდნენ, რომ მათაც შეხებოდათ საპატრიარქოს მიმართ არსებული ისეთი შეღავათები, როგორიც არის მაგალითად საპატრიარქოს მიერ რელიგიური დანიშნულებით კომერციით მიღებული მოგების გადასახადისაგან გათავისუფლება. საპატრიარქოს მიერ ღვთის სამსახურო ნივთების მიწოდებისას რელიგიური მიზნებით მოგების გადასახადი, მიწის გადასახადისაგან გათავისუფლება და ასე შემდეგ. თუმცა სარჩელის ეს ნაწილი საკონსტიტუციო სასამართლომ თავის დროზე განსახილველად არ მიიღო. რაც შეეხება საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას დღესთან დაკავშირებით, უძღების არგუმენტაციამ შეგვიძლია მოვისმინოთ. სადავო ნორმებით გათვალისწინებულ უთანასწორო მოპყრობას არ გააჩნია რაციონალური კავშირი დასახელებულ ლეგიტიმურ მიზნებთან და წარმოადგენს დისკრიმინაციულ რეგულირებას. ამდენად სადავო ნორმის ის ნორმატიული შინაარსი, რომელიც ჩათვლის უფლების გარეშე დღესგან ათავისუფლებს მხოლოდ საქართველოს საპატრიარქოს დაკვეთით გაწეულ ტაძრებისა და ეკლესიების მშენებლობის, რესტავრაციისა და მოხატვის მომსახურებას არაკონსტიტუციურად იქნა ცნობილი. რაც შეეხება მთავრობის მიერ ქონების მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიისთვის გადაცემას, საკონსტიტუციო სასამართლო მიუთითებს, რომ ესეც კონსტიტუციის მე-14 მუხლს ეწინააღმდეგება, ანუ ნორმას, რომლის მიხედვითაც ყველა ადამიანი თავისუფალია და კანონის წინაშე თანასწორია განმრჩევლად რასისა, კანის ფერისა, ენისა, სქესისა, რელიგიისა, პოლიტიკური თუ სხვა შეხედულებებისა. არ დასტურდება, რომ სადავო ნორმით გათვალისწინებული პრივილეგია იგულისხმება ქონების მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიისთვის გადაცემა არის ეკლესიის ისტორიული ღვაწლის აღიარებიდან მომდინარე, ისტორიულ გარემოებასთან დაკავშირებული და მისი თამდევი სამართლებრივი შედეგი. ამდენად სადავო ნორმის ის ნორმატიული შინაარსი, რომელიც სახელმწიფო ქონების უსასყიდლო საკუთრებაში გადაცემის შესაძლებლობას ითვალისწინებს, მხოლოდ საქართველოს სამოციქულო ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიისთვის სასამართლომ არაკონსტიტუციურად საკონსტიტუციო სასამართლოს მართლმადიდებელი ეკლესიისათვის პრივილეგიების გაუქმების ან თავადაც იგივე შეღავათების სარგებლობის მოთხოვნით ჯამში 8 კონფესია მიმართა. მათ შორის არიან ევანგელისტურ ბაპტისტური ეკლესია, საქართველოს სიცოცხლის სიტყვის ეკლესია, ქრისტეს ეკლესია, ქართველ მუსლიმთა კავშირი და ასე შემდეგ. ევანგელისტურ ბაპტისტური ეკლესიის მიტროპოლიტი მალხა სონღულაშვილი ამბობს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება მათთვის მოულოდნელი იყო, თუმცა სასულიერო პირი მასაც აღნიშნავს, რომ პირველ რიგში ეს გადაწყვეტილება მართლმადიდებელი ეკლესიისთვის უნდა იყოს სასიხარულო. არაფერი ისე არ ვნებს ეკლესიას, როგორც განსაკუთრებულ პრივილეგირებულ მდგომარეობაში ყოფნა. ეს იყო ეკლესიის ისტორიის 2000 წლის განმავლობაში. ეკლესია ძლიერია მაშინ, როდესაც თავისუფალია ყოველგვარი პრივილეგიებისაგან და ზეგავლენებისაგან. გამარჯვებული არის დღეს მართლმადიდებელი ეკლესია. როგორც კი შეიქმნება არათანასწორობის გარემო და რეჟიმი, მაშინვე სახელმწიფო იწყებს რღვევას და სამართლიანობა იწყებს რღვევას. და ჩვენ დამოკიდებულება იყო ასეთი. არამედ რომ ჩვენ გვინდოდა რაღაც საგანგებო პრივილეგიების მიღება, არამედ გვინდოდა რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს ამ ქვეყანაში თავისუფლად ეგზნო თავი. რა თქმა უნდა, თემა BMG-ს რიცხვებში საინტერესებს და ამ საკითხზე მოვიკითხეთ ეკონომისტების პოზიცია. დილიანის ბიზნესის სკოლის ასოცირებული პროფესორი კი ამ თემაზე ამბობს, რომ სახელმწიფომ შეღავათების დაწესებამდე უნდა აწონოს, რა ღირებულება იქნება შეღავათის დაწესებით და რა ურჩევნია. თუ კონკრეტული საქმიანობა უფრო მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, ვიდრე იმ გადასახადით გადასახადი მიღებული შემოსავლის გამოყენება, ასე ვთქვათ, შემდეგ სხვა საქმიანობისთვის, რა თქმა უნდა, სახელმწიფო შეუძლია კონკრეტული რაღაც საქმიანობები გაათავისუფლოს დამატებით ღირებულების გადასახადისგან. თუმცა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ეს იყოს თანასწორი მიდგომა, ანუ თუ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაც რეალურად ამას ამბობს, რომ ხელისუფლებამ გადაწყვიტეთ, რამდენად ეს საქმიანობა ზოგადად უნდა თავისუფლებოდეს თუ არა კონკრეტული გადასახადისგან, მაგრამ შემდეგ ეს გადაწყვეტილება თანაბრად გაავრცელეთ მსგავს საქმიანობაზე, მიუხედავად იმისა კონკრეტულად ვინ ახორციელებს ამ საქმიანობას. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში TBC ბანკის მხარდაჭერით სტარტაპების სამთვიანი კონკურსი დასრულდა და 2 გამარჯვებულიც გამოვლინდა, რომლებიც სტარტაპ საფარის საერთაშორისო პროექტში მონაწილეობას მიიღებენ. რა იდეები ჰქონდათ სტუდენტებს და როგორ მივიდნენ ისინი ფინალამდე? ლევან თაღიაშვილი მოგვიყვება დეტალებს.
TBC ბანკის პროგრამა სტარტაპერის პროექტი სტარტაპ კურსი ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში დასრულდა. კურსი სტუდენტებისთვის საკუთარი ბიზნესის დასაწყებად საბაზისო თეორიული და პრაქტიკული ცოდნის მიღების შესაძლებლობას ისახავდა მიზნად. პირველი სტარტაპ კურსი ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტთან თანამშრომლობის შედეგად დაინერგა. საპილოტო კურსი მარტში დაიწყო და 3 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. დღეს დასრულდა ძალიან საინტერესო ერთობლივი კურსი ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის და TBC ბანკის სტარტაპ კურსი, რომელიც გულისხმობდა 3 თვის განმავლობაში სტუდენტების დატრენინგებას ბიზნესის განხორციელების მიმართულებით. ანუ სხვადასხვა ლექტორები მოდიოდნენ და ეხმარებოდნენ სტუდენტებს მიმართულებას აძლევდნენ თუ როგორ უნდა განახორციელონ თავის ბიზნეს იდეები. მნიშვნელოვანი არის ის, რომ კურსი იდეიდან განხორციელებამდე მთელ ამ პროცესს ხელს უწყობდა. და სწორედ დღეს არის ის ფინალური ფაზა, როდესაც უნდა გამოვავლინოთ გამარჯვებული. სტარტაპ კურსის ფარგლებში სტუდენტები სხვადასხვა თემატიკის სესიებს დაესწრნენ, რომლებიც აერთიანებდა სტარტაპის განვითარების სრულ ფაზას, იდეის დაბადებიდან წარმატებულ ბიზნესად ჩამოყალიბებამდე. კურსის განმავლობაში მსმენელები წარმატებულ ადამიანებს შეხვდნენ. მათგან მიიღეს სხვადასხვა რჩევები და სტარტაპ თემის გარშემო აგებულ ინსპირაციულ საუბრებს დაესწრნენ. კურსის ფარგლებში სტუდენტებმა თავიანთი სტარტაპ იდეების პრეზენტაციები წარადგინეს, რომელთაგან საუკეთესოს ავტორები სტარტაპ საფარის ერთ-ერთ საერთაშორისო ღონისძიებაზე გაემგზავრებიან. სტარტაპერის პროექტი წარმატებით დასრულდა. სტუდენტებმა წარმოადგინეს ინოვაციური მაღალტექნოლოგიური იდეები, რომელიც უნიკალური არის უმეტწილად არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიო ბაზარზეც. ეს არის პირველ კურსელი სტუდენტების იდეები, რაც ძალიან გვახარებს და ძალიან ამახს გვხდის. ეს პროექტი და ეს ინიციატივა ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტისთვის და პირველ რიგში ჩვენი სტუდენტებისთვის, ვინაიდან ისინი განურჩევლად იმისაგან გაიმარჯვებენ ამ პროექტში თუ არა, ვინაიდან გამარჯვებული ერთი იქნება, იღებენ ძალიან დიდ გამოცდილებას. ერთ-ერთი გამარჯვებული გეგა თათულიშვილი გახდა, რომელმაც აპლიკაცია Digital Medi შექმნა. ის ხელოვნური ინტელექტის მედიცინაში გამოყენებას გულისხმობს. Digital Medi არის პირველი ქართული ხელოვნური ინტელექტი მედიცინაში, რომელიც არის სპეციალური ალგორითმებით შექმნილი და შეუძლია პირველადი დიაგნოზის დასმა. ზოგადად სტარტაპები ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, რადგან არის ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელსაც სურს, რომ განახორციელოს თავისი იდეა და მაგალითად TBC ბანკმა მოგცა შესაძლებლობა, რომ გამოგვეტანა ჩვენი იდეა და გაგვეხორციელებინა. ასევე ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა. სამომავლოდ ვაპირებ, რომ შექმნა მთელი სოფლიოს მასშტაბით გაერთიანებული სხვადასხვა ქვეყნების სამეცნიერო გაერთიანება და რომელიც სათქმელდა გავაგრძელებდა ჩვენ დიაგნოზის დასმის და ასევე სხვადასხვა ქირურგი რობოტები შეიძლება უკვე ადამიანისგან დამოუკიდებლად ჩაატარონ ოპერაციები. პროექტი სავარაუდოდ მომავალშიც გაგრძელდება და უფრო დიდ მასშტაბებს შეიძენს. მოეკეცით პაციენტებს ისე, როგორც საკუთარი ოჯახის წევრებს და ყველაფერი კარგად იქნება. ეს პირველია გია ჯავრიშვილის შესახებ ინფორმაციის დაგუგლისას ინტერნეტ წყაროები შემოგთავაზებენ, დამოკიდებულება და პროფესიონალიზმი 2 წელიწადზე მეტია უკვე რა წარმატებულ საქმედ იქცა. პირველი და იდეაში სათაო კლინიკა 96 წელს დაარსდა, შემდეგ უკვე ფილიალები სხვადასხვა ქალაქებში, მათ შორის ქუთაისსა და ბათუმში. დღეს მთელი ქვეყნის მასშტაბით უკვე 11 ფილიალით არიან წარმოდგენილნი. გია ჯავრიშვილის ბიოგრაფიაზეც და საქმეზეც ბევრის თქმა შეიძლება, თუმცა მოდი ცოტას არა ბევრს. საქმიანობის რუბრიკის ავტორსაც დაუთმობთ სასაუბრო დროს. მანა მაჯგალაძე და საქმიანები. მანა, დილამშვიდობის. ერთადერთი არა, მაგრამ რაც ბოლო პერიოდში მახსენდება შენი ისტორიებიდან ჯავრიშვილის ისტორიის გადაღებამ შენ მოგცა საშუალებას და ინსპირაციას ეს გეანონსებინა მთელი კვირის განმავლობაში. ხო, და მომყვებოდნენ ფოლოვერები ვითომ. და რაღაცა ისე იყო რა და ამ დროს ძალიან ბევრი სხვა საქმიანი იდეაში შენს ტიპაშთან უფრო ახლოს არის. მაგრამ მეორეს რო ჩვენ ძალიან გვინდოდა
სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი რო ყოლო და ორთავე ვცდილობთ ამას. და ესე რაღაცნაირად ეს ფაზლი აიწყო რა, კარგად. ანუ როგორ აყვნენ, როგორ წამოყვნენ ეს ფოლოვერები. სხვათა შორის აი ოპერატორი რომელიც მახდა და პირველად როცა შევედით ოთახში და დავიწყეთ საუბარი, მე ბატონ გიას დიდი ხანია სხვათა შორის ვიცნობ, ეს ჯერ კიდევ მოყოლებული იმ პერიოდიდან, როდესაც თავისი მოძრავი კლინიკებით დადიოდა, მაშინ ეგრეთ წოდებული კონფლიქტის ზონებს რომელიც წერტით, დადიოდა მუდმივად. ეს მისი ინიციატივაც იყო და სახელმწიფო ძალიან დაყვა მაშინ. იქიდან მოყოლებული ვიცნობ მას და თან პირადადაც რო არეზარებოდა სიარული. არა, არეზარებოდა. ამიტომაც არის ის რაღაცა გამორჩეული ადამიანი. ეს მისი იდეაც იყო და ძალიან დიდი სურვილიც. როცა შევედით, გითხრა რომ ძალიან დაკავებული ვარ. მაქსიმუმ 9 საათი შემიძლია დაგითმოთო და საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა რომ ჩვენ მთელი ის დღე ერთად გავატარეთ. დილიდან კი უფრო მეტიც ამყვა მაჩვენა ბევრი რამ წავედით მის მშობლიურ სოფელშიც ერთაწმინდაში სადაც სრულიად განსხვავებულ ბიზნესს იწყებს ახლა ეს მისი ახალი გამოწვევა ეს არის ნუშის ბაღები დაახლოებით 17000 ძირი უნდა დარგოს მან უკვე დეკემბრის თვეში მზად აქვს უკვე ნიადაგი შესწავლილიც აქვს ყველაფერი და ესპანეთიდან ელოდება 11000 ძირს უკვე ადგილზე ყიდულობს 6000 ძირს და იწყებს ეგეც ბიზნესია და ეგ არ არის ესეც ბიზნესია ესეც ბიზნესია 17000 ვერ იქნება ვეცი შემთხვევაში ხოლმე მართალია რაღაც ის კითხვა დავს. იცი 35 ჰექტარი მიწა აქვს მას. პირველ ეტაპზე ალბათ ექნება დაკვირვების სტადია, ხო, ეტაპი, რა და როგორ იქნება და ამის შემდეგ უკვე მიყვება და მიყვება ნელ-ნელა. სანამ კიდე მის ეგრეთ წოდებულ საით ბიზნესებზე გადავინაცვლებთ, რა ხდება მის მთავარ ბიზნესში, რომელიც უკვე ფაქტიურად მოედო მთელ საქართველოს. 11 კლინიკაა, ხო თუ ასე. შეიძლება ესე დამთავრების შემდეგ უკვე 11 იქნება, ამ დროისათვის 8 კლინიკა ფუნქციონირებს. კი. მაგრამ ის 3 აქვს მითხარი შემდეგი რა ეს არის ის გეგმა რითაც ასრულებს გია ჯავრიშვილი ამ თავის კლინიკებს რა გაგანდა? სხვათა შორის აი თითქმის დასრულების სტადიაშია კლინიკა რომელიც იქნება ერთგვარი სარეაბილიტაციო ცენტრი. ჩვენ ხშირად მოგვისმენია ხომ აი გაიკეთა ოპერაცია შემდეგ ქონდა გართულება. ხო, ჩაიტარა მკურნალობა შემდეგ ქონდა გართულება. მოყვა ავარიაში კლინიკაში არ დააწვინეს, მაგრამ აი სარეაბილიტაციო კურსი ვერ გაიარა. ზუსტად ამ მიმართულებით მიდის მისი ახალი კლინიკა. ეხლა შენობა აშენებულია პრაქტიკულად დასრულებულია მოლაპარაკებები უცხოურ კლინიკებთან და ექიმებთან ვის როგორი დრო და საშუალება აქვს იმის რომ ჩამოვიდეს აქ და კონსულტაციები გაწიოს უახლოეს პერიოდში ალბათ დაანონსებს თვითონაც როდის გაიხსნება ეს კლინიკა და ალბათ წლის ბოლოს უკვე ექსპლუატაციაში შევა ეს ძალიან საინტერესო იქნება იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრი ადამიანის პრობლემა ხდება ჩვენს ქვეყანაში პოსტ ოპერაციის პერიოდი ფსიქოლოგიური პერიოდიც ხომ ძალიან ხშირად აი შეიძლება რაღაცა გადალახო რაღაცა კრიზისი გქონდეს და ვერსად ვერ დაწვე ვერსად ვერ გაიარო რეაბილიტაციის სრული და კარგი კურსი. რაც მახსენდება გია ჯავრიშვილის პიროვნებიდან რაღაცა ფორმით ან შენ გამოძალავდი ინფორმაციას, როგორ არის ის წარმოდგენილი რეგიონში, რეგიონის მასშტაბით. რამდენად ლიდერია რეგიონშიც, ანუ მე რამდენადაც მახსოვს ოფთალმოლოგიაში მას ყოველთვის ლიდერის პოზიცია ეკავა და იზიდავდა მათ შორის უცხოელ პაციენტებთან. მისი ბრენდი, მისი სახელი და გვარი ცნობილი იყო საქართველოს საზღვრების გარეთაც. ეს ალბათ იქიდანაც არის განპირობებული, რომ მან მუშაობა დაიწყო რუსეთში, ფედოროვის კლინიკაში და ეს ძალიან ცნობილი ადამიანი ბრენდი იყო, ხო? ამან ალბათ გარკვეულწილად შექმნა ნიადაგი იმისთვის, რომ მას ბევრი ვინმე ყოლოდა მობმული. და ეს არ იყო მარტო როდესაც დაბრუნდა საქართველოში ლოკალურად ადგილობრივი თქვათ მომხმარებელი და პაციენტი. უფრო მეტიც მან შეძლო გასულიყო ევროპაში ლიდერობა თქვი, ეს ერთ-ერთი მისი გამორჩეული თვისება. ყოფილიყო არა მეორე, მესამე, ყოფილიყო ლიდერი. და ეს მუდმივად იყო მასში, საკუთარი თავის გამოწვევა პირველ რიგში. და ყოველთვის ცდილობდა რომ ყოფილიყო პირველი, მის დაბრუნებაც არ იყო საქართველოში მარტივი, იმიტომ რომ აქ უკვე კონკურენცია არსებობდა. წასვლასაც ფიქრობდა, ის დაბრუნებასაც ფიქრობდა. მაგრამ ის ზუსტად აი ამ ხასიათმა დატოვა ის და ჯიუტმა ხასიათმა რომ როგორ მე რატომ ვერ უნდა შევძლო ეს და შეძლო კიდევაც და გააკეთა კიდევაც. სხვა შეს დღეს ამბობს რომ გარკვეულწილად რაღაცა თავისუფლება მოიპოვა, როდესაც უკვე შედგა ის და შედგა მისი კლინიკა და რაც თავია მისი შვილი შემოვიდა ამ ბიზნესში და ამ საქმიანობაში და ბევრი რამ გადაუნაწილა შვილს. ანუ გამგზელებელი წავს და ძალიან ერთგული და კარგი საყრდენიც მას აქვს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანია, ხო, როდესაც ეს გადანაწილებული დუეტია უკვე? კი, აი ნელ-ნელა ეზი არის ამ თემასაც? კი, ჩვენ გადავიღეთ საოპერაციოში მამა და შვილიც. პრაქტიკულად უკვე ოპერაციებს ვახო უძღვება. სხვა შორის ძალიან საინტერესო რესპონდენტია, ამიტომ რომ მაშინ რაღაც ლირიული გადახვევებიც არის და აი ისიც კი გითხრა, რომ როდემდე გავაკეთებ ჩემს საყვარელ საქმეს და როდესაც შეძლებ ოპერაციებს, აი ეს კითხვა ძალიან ხშირად მაწუხებს, იმიტომ რომ არ მინდა აი ფეხბურთელივით მე ვინმე ყველა ქირურგის ის არის. ხო. გამოწვევა. და ყველაზე დიდი იმედია გვახოსი, რომ აი მისი შვილი ეტყვის. მე ძალიან მინდა მიუხედავად იმისა, რომ ბატონი გია არ იმყოფება საქართველოში, რომ სტუდიაში დავაინტერვიოთ გია ჯავრიშვილი. ის ნამდვილად არის ამისი საქმიანი არის. არა, ყველა კრიტერიუმით გია ჯავრიშვილი ამის ღირსი ადამიანი, რომელმაც საკუთარი სახელის და გვარის ქვეშ შექმნა ბრენდი. კი, და ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა როგორც გეგმებზე გესაუბრა უფრო ცლად, თუ ძირითადად მაინც ახლა ნუშზე არის გადართული. ნუში არის ეს ბოლო გატაცება, თუმცა ეს რეაბილიტაციო ცენტრი არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი მის ცხოვრებაში, კი. მოდი ვნახოთ. მოდი ვნახოთ და შევაფასოთ. საინტერესო ისტორია გია ჯავრიშვილზე. მანა მანჯგალაძის მორიგი საქმიანი. ამბობს, რომ მასში 3 ადამიანია: ექიმი, კლინიკის მფლობელი და კლინიკის ადმინისტრატორი. ყველაზე მეტად ამ 3-დან, რა თქმა უნდა, ექიმი მოსწონს. შეეძლო დანარჩენი 2 სხვებზე გადაენაწილებინა, მაგრამ ჯერ არ ჩქარობს. სინამდვილეში მასში უფრო მეტი ადამიანია: ექიმი, მეცენატი, არა ეს სიტყვა ძალიან გაუფასურებულია, ხელოვნების მოყვარული ჯობია და ახლა უკვე დამწყები ფერმერი. მისი კლინიკა ერთ-ერთი პირველი იყო, რომელსაც მფლობელის გვარი დააწერეს. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ამით ხაზი გაუსვა იმას, რომ არა მარტო ფლობს, აქ მთავარი პასუხისმგებლობაა. ამ დღიდან უკვე 22 წელი გავიდა. მიუღებელი იყო მაგ დროს გვარის დაწერა. გვარი იყო ყოველთვის მისი სახელობის. სახელობის იყო ბევრი, ხო? იაშვილის სახელობის, ჯავრიშვილის კლინიკა და არა სახელობის. ეს ნიშნავდა იმას, რომ აი ჯავრიშვილი აგებდა პასუხს ყველაფერზე, რაც ამ კლინიკაში ხდება და პაციენტსაც ეს უნდოდა ყოველთვის. ამ 11 წლის ბიჭს, რომელიც მხატვარმა ქეთოსია ფალავანდიშვილმა წლების წინ სოფელ ერთაწმინდაში დახატა, კარგად ახსოვს, როგორ დაღალა 3 საათიანმა პოზირება. ხატვის პროცესი მოეწონა და ეს სიყვარული ბოლომდე გაყვა. მაშინ არ იცოდა ვინ უნდა გამოსულიყო, მაგრამ კარგად ახსოვს, როცა რაღაცას ჩაიფიქრებდა, ის აუცილებლად უნდა გაეკეთებინა. არ უნდა ყოფილიყო არც მესამე, არც მეორე და პირველობაზე უნდა ეფიქრა. ეს მისი ხასიათი იყო და არის. ასე ჯიუტად გადაწყვიტა ბოლო კლასებში ექიმობა და გამოუვიდა. თუ ძალიან მოინდომე და გიყვარს საქმე, არა შეუძლებელი არაფერი არ არის. ეს არის მთავარი და კიდევ ერთი აი წაღანას ვახსენე პირველობის შეგრძნება, რომ შენ ნომერი 2 კი არა ხარ, შენ ხარ ნომერი 1 და ეს უნდა გაწიო. მაშინ ასარჩევი ბევრი არაფერი იყო. დღეს შეიძლება ბანკირობა ერჩია. ინჟინრისა და ფილოლოგის შვილმა მაშინ ექიმობა პრესტიჟულად მიიჩნია, როცა სპეციალობაზე მიდგა ჯერი, აქაც მარტივად გადაწყვიტა ოფთალმოლოგია. გამორიცხვის წესით მივედი ოფთალმოლოგიამდე და არც ვნანობ, არ შემეძლო სისხლთან, დიდ ოპერაციებთან, სიკვდილთან ურთიერთობა, ზოგ შეეძლო, მე არა. დაამთავრა სამედიცინო ინსტიტუტი, მაგრამ უფრო მეტი ცოდნის და იმ პიროლობის სურვილმა 31 წლის უკვე დაოჯახებული მოსკოვში, ფედოროვის კლინიკაში ჩაიყვანა. ამ ადამიანს დღემდე ემადლიერება თვლის, რომ ეს გამართლება იყო. იქ 18-19 წლის გოგო ბიჭებში და უცხო გარემოში მოუწია დამკვიდრება. საბოლოოდ ფედოროვთან ურთიერთობამ ბევრი რამ გადაწყვიტა. 1 წლით წავიდა, 15 წლით დარჩა, ფედოროვის კლინიკა გაიარა და კლინიკის პირველებში მოხვდა. პირველი იყო, ვინც იტალიაში, ნეაპოლში თვალის კლინიკაში იმუშავა. პარალელურად მიდიოდა სამეცნიერო საქმიანობაც. მთავარი თემა რქოვანის პათოლოგიის ქირურგიული მკურნალობა. 30 წელში, როდესაც მე მან მომცა 001 პირველ ნომრით მისი წარმომადგენლობის უფლება იტალიაში და რომ მე იტალიაში მუშაობდი, ამან მე მომცა საშუალება რაღაცნაირად რომ აი ადამიანს რო გეყალიბდება პირველობის გზნობა, სხვათა შორის კაცისათვის ეს ძალიან აუცილებელი და კარგი გზნობაა. საქართველოში 90-იანებში დაბრუნდა, მაშინ როცა ყველა წასვლაზე ფიქრობდა. ჩამოდიოდა, მიდიოდა, შემდეგ რამდენიმე ოთახი იქირავა და ბოლოს საკუთარი კლინიკა აშენა. წლები გავიდა, მაგრამ პირველი 3 დღე დღემდე მძიმედ ახსოვს, როცა უკან დაბრუნებაზე ფიქრობდა. კონკურენტებისაგან სხვა მოლოდინი დახვდა. ერთი იცოდა, თავისი ხასიათის გამო ვერავისთან იმუშავებდა და იმავე ხასიათის გამო არც გაიქცეოდა. ფსიქოლოგიურად გამიჩნდა, რომ ის ჩემი თქვათ წრე ოფთალმოლოგების, რომელთანაც ერთად ვიყავი და სულ შევატყევ, რომ წინააღმდეგ იყვნენ ახალი კონკურენტის გაჩენისა. ეს ბუნებრივიც იყო. ეს 3 დღე იყო პირველად ჩემს ცხოვრებაში და უკანასკნელად. ჩემი თავი აბსოლუტურად ეხლაც კი მიყვის, რომ რამე მიყვანა ახლა. გიფიქრია დაბრუნებაზე 3 დღის განმავლობაში? ამ სამაშ აუცილებლად. აი ფიქრობს ნიუტონი.
ეს ყველაფერი დღემდე გრძელდება. რამდენიმე დღის წინ 11 წლის ნიკას ოპერაცია გაუკეთა. შედეგს ასე მალე არ ელოდა, მაგრამ მიიღო. ისევე როგორც მაშინ, როცა ყველაზე მთავარი ოპერაცია გააკეთა და 23 წლის შემდეგ მხედველობა დაუბრუნა. მაშინ თავის მთავარ სამეცნიერო თემას დაუბრუნდა. თერმული დამწრობი დაზიანებულ რქოვანას შეეხო. ის დღეს სრული სიზუსტით ახსოვს და დღესაც ფიქრობს. მარტო ამიტომ ღირდა ცხოვრება. მეუღლე საპარიკმაღეროში წავიდა, იმიტომ რომ кайხანი არ უნახია და უნდა რომ თემი აბები კამერებია მოსული უყურებს პირდაპირ უცბად დავინახე მოძრაობა საათზე დაიხედა ჯერ არა უხედიაზე ხო და რომელი საათია ვკითხე და გავხედე საათს და ზუსტად თქვა ეხლაც კი ვერ ვიხსენებ ამას ემოციების გარეშე ერთი ოპერაციის გამარჯვება ერთი ადამიანისა რომელიც ამდენი ხანია ხედავს მეტი ეკო სხვა არის ეს ცოტა არ არის ეს ჩემთვის არ არის ერთი ადამიანის ბედა ეკიმებას თავისი ხიბლი აქვს შესაძლოა მხედველობა დააბრუნო აღადგინო დააკორექტირო თქვენაირი თანამშრომლები რომ ყავდეს ხელისუფლებაში მოვიდოდი 10 ჯერ აჰა ხო გითხარით იმის არ მივდივარ მასე არჩევნებზე თორე მოგიგებთ ხოლმე ხო მაგრამ ჯერჯერობით მოდი შეიძლება ამოუხსნელ ქართულ პოლიტიკასაც თვალებში ჩახედობს კერიც დაინახო და ბროლიც აქ ეკიმი უფრო ლაპარაკობს ვიდრე პოლიტიკოსი აქ პაციენტი შალვა ნათელაშვილიც კი დამჯერი ხდება პაციენტო ნათელაშვილო მე მომიყევით რა გაწუხებთ აბა კლინიკა ოფთალმის 8 ფილიალი აქვს მარტო თბილისის ფილიალში კლინიკა თვეში 1000 პაციენტს იღებს წელიწადში 5000 ოპერაციას აკეთებს მუდმივად გადაიარაღებაშია ეს ფენტოლაზერია რომელიც ქირურგიულ ხელსაწყოებს მთლიანად გამორიცხავს ძალიან წარმატებით გამოიყენება ისეთი ოპერაციების დროს როგორც არის რეფრაქციული ოპერაციები ანუ სათვალის მოხსნის ოპერაცია განსაკუთრებული ფორმა მისი მუშაობისა ეს არის კატარაქტის დროს მისი გამოყენების საშუალება დღეს შულთან ვახოსთან ერთად ხშირად გას საოპერაციოში. ვახომ უკვე ბევრი რამ გადაიბარა და ბევრი რამისგან გაათავისუფლა. მამისგან განსხვავებით ვახოს აწყობილი და გამზადებული ხდება, მაგრამ თulis რომ შენარჩუნება არანაკლებ დიდი გამოწვევა. თვითონ კი შენების პროცესი გაცილებით მოსწონს. ისიც მოსწონს, აქ რომ ყველაფერი მისი და მხოლოდ მისი გაკეთებულია. მე ძალიან გამიმართლა რომ ჩემს ოჯახს ფული არ ქონდა და ძალიან გამიმართლა რომ გავლენიანი მშობლები არ მყავდა. რატომ და აი შენი შექმნილი როა და შენ ნენელა მიყვები ეს რამდენიმე ჯერ სასიამოვნოა ვიდრე გაყვალულ გზაზე სიეროთი ჯავრიშვილის კლინიკას კიდევ ერთი აბრევიატურა დაყვება არტი ეს მის ყველაზე დიდ გატაცებას ხელოვნებას მხატვრობას უკავშირდება ეკიმებისგან განსხვავებით სახლში მხატვარი მამი დაყავდა ეს სიყვარულიც იქიდან მოდის წლებთან ერთად შეძლო ამ სფეროში ცეცა და ბედი არა როგორც მხატვარს არამედ როგორც მათ ხელშემწყობს და ვიზუალური ხელოვნების კონკურსი ჟირაფი დაარსა სიმონიკა დადიანის ნახატების საფრანგეთიდან დააბრუნა შალვა კიკოცის მემორიალი გახსნა ამ ყველაფერს კი ერთი ახსნა აქვს უბრუნდება ბავშვობის გადაცემებსა და ჰობებს ესეც მისი ბიჭობის დროინდელია. მაშინ თბილისის ქუჩებში ამაზე უკეთესი მანქანა არ დადიოდა. საბჭოთა წარსული მასში დღესაც რჩება. არ გაუმართლა იმ დროს რომ დაიბადა. ეს რეალობაა, ბევრისგან განსხვავებით აღიარებს და არ მიტირის. თუ მე ჩემი კარგად ყოფნა ეს თავისუფლება ვარ თავისუფალი. თუმცა მე არ ვიცი რომ კიდევ რა შეიძლება და ყოფილიყო რომ მეტად ყოფილიყო. ეხლა მე მეგობრებო არ დაგვავიცეს რომ მე საბჭოთა კავშირიდან მოვდივარ. ეს ნიშნავს რომ მე არ დავიბადე თავისუფალ გარემოში შეიძლება დამაშემე არ იყო თავისუფალი. ეს მე მომყვება. ეს უკვე საბურთალოა თბილისური კი არა ერთაწმინდის 1100 მეტრ სიმაღლეზე 35 ჰექტარი მიწა. ხან ხორბალი მოიყანა, ხან ზეთისხილის გაშენება მოინდომა. საბოლოოდ ნუშის ბაღზე ჩამოყალიბდა. წელს უკვე 17000 ძირი დაირგვება. დეკემბრის ბოლოს ესპანეთიდან 11000 ძირი ჩამოვა. 6000-იც ქართული იქნება. სხვადასხვა ნუშის რეალიზება რაც შევისწავლეთ, იმდენ ხება დეფიციტია ყველგან. განსაკუთრებით არის ჩინეთი და ევროპაში ძალიან უნდათ. და დღევანდელი ასე ვთქვათ მოცემულობა რაც არის ნუშის ვერაკმაყოფილებს პროცესს. როცა მარტო რჩება ხშირად ფიქრობს რა იქნება ხვალ, როდემდე შეძლებს იმის კეთებას, რაც ყველაზე მეტად უყვარს. აქაც პრაგმატულია. სულ ფიქრობ რომელ ასაკში დავამთავრო ეს საქმე. რომ როგორც ფეხბურთელს რომ დაუსტანო ხოლმე სტადიონზე ისე არ მომივიდეს. და ჩემ ქირურგებს ვთხოვე რომ მეგობრებო თუ შემატყეთ რომ რაღაც ვერ არის საქმე მაინდა-მაინც პირდაპირ მოჯახებთ მაწყენებთ მაგრამ იქნებ მიმახვედროთ რომ დროზია დამთავრებასაც ყველაზე ძნელი ყოფილა
მართალია, მოსვლაც უნდა იცოდე და წასვლაც, მაგრამ ჯერ კიდევ დიდი გეგმებია. ოფთალმიჯის გვერდით უკვე სარეაბილიტაციო ცენტრი მთავრდება. ეს მიმართულება ჩვენთან პრაქტიკულად არ არსებობს. ოპერაციის შემდგომი, ტრამვის შემდეგი მკურნალობა, რეაბილიტაცია, ფსიქოლოგიური დახმარება. უკვე თითქმის დასრულებულია მოლაპარაკებები მსოფლიოს ცნობილ კლინიკებთან და ექიმებთან, ვინ როდის და რა დროით შეძლებს ჩამოსვლას და კონსულტაციებს. იყო წლები, როცა კონფლიქტის ზონაში ოფთალმიჯის მოძრავი კლინიკი დადიოდა. იყო დრო, როცა ყველაფერს ნულიდან იწყებდა. დღეს ზუსტად იცის, არაფერი ჯობია იმას, რასაც თავად ქმნი. ეს კი ზუსტად ის ადგილია, სადაც შეგიძლია დაინახო მეტი და თან უკეთ. დაინახეთ მეტი და საქართველოს მიღმაც ტურიზმზე და რეკომენდაციებზე, სადაც არ უნდა წახვიდეთ ნებისმიერ მიმართულებით ბევრი ვისაუბრეთ პრინციპში. გითხარით ისიც სად არ უნდა წახვიდეთ, მაგრამ აუცილებლად რჩევებსაც გაგიზიარებთ, ძალიან რომ არ დაიბნეთ და მთლად სახლში არ ჩაიკეტოთ და შეგვიძლია ძალიან სასიამოვნოდ გაატაროთ. მოკლედ, სად გვირჩევენ სპეციალისტები წასვლას, ამისთვის საგანგებოდ შევარჩიეთ სტუმრებით, საზღვარგარეთ დასვენებაზე გავაკეთებთ აქცენტს, მაგრამ არც საქართველოს დავივიწყებთ. მოკლედ, მას მინძლობთ სალომე ხოშაბაევს, Pirveli საოპერაციო განყოფილების ხელმძღვანელს და გვანცა გუჯელაშვილს Pirvelis საზოგადოებასთან ურთიერთობის და PR-ის ხელმძღვანელს მოგესალმებით. მადლობა სტუმრებისთვის. ოთუს მიხარია თქვენი მასპინძლობა, მithumedes ასოციაციავნო თემებზე საუბრობთ, როგორც მოგზაურობა და ტურიზმი არის და მე მგონი ყველასთვის სასიხარულო და სასიამოვნო თემა ამ სიცხეში, როგორ დავგეგმოთ აგვისტოს საშუალებო სეზონის გატარება. წელს რა არის ყველაზე საინტერესო მიმართულებები? ჩვენ პროლოგის ნაწილში გადაცემა რო დავიწყეთ, თქვით სად არ უნდა წავიდეს დამსვენებელი და კი სიცხეს კიდევ უფრო მეტი სიცხე არ დაამატოს და რეალურად განსაკუთრებით ტურისტები რომელ ადგილებსაც ირჩევენ, მაინც და მაინც იმ სამიზნეებს არ მიაშურონ. თქვენი რეკომენდაციები გვაინტერესებს, წელს როგორი არის ამ ზაფხულს სად უნდა წავიდეთ, სად დავისვენოთ და როგორი დასვენება ავირჩიოთ? ზაფხულში ძირითადად რა თქმა უნდა პასიურ დასვენებას მიმართავენ საერთოდ დამსვენებლები და ტურისტები. ძირითადად აქტუალური არის თურქეთის მიმართულება, რა თქმა უნდა, ეგვიპტე, ასევე საბერძნეთის მიმართულება საკმაოდ მოთხოვნადი ხდება ნელ-ნელა და ევროპას თუ შევეხებით, თქვათ ესპანეთში საკმაოდ თქვათ თავისუფლად შეგვიძლია რომ ზღვაზე და ზღვის სანაპიროზე დავისვენოთ. შესაბამისად, თუ საზღვარგარეთ აქვს ჩვენს მომხმარებელს გადაწყვეტილი დასვენება, ამ მიმართულებებს უფრო ვურჩევთ, რადგან ყველაზე კარგი სერვისი ამ კუთხით შესაძლებელია ამ მიმართულებებით მიიღონ მათ. თურქეთი და ეგვიპტე. თურქეთი, ეგვიპტე, კი ბატონო, საბერძნეთი საკმაოდ მოთხოვნადი და მრავალფეროვანია. დიახ, და ეს გამოიწვია, რომ პრინციპში პირდაპირ რეისების შესაძლებლობა გაჩნდა და სწორედ ამ მიმართულების გააქტიურება ამაზე იყო დამოკიდებული. პირდაპირ რეისები, რა თქმა უნდა. დავყოთ, მოდით მაინც, იმიტომ რომ განსხვავებული მიმართულებები როცა ვსაუბრობთ თურქეთში დასვენებაზე და ევროპულ ქალაქებზე, იმიტომ რომ თურქეთში მაინც ოჯახებით და პასიური დასვენების მოყვარულები იღებენ გადაწყვეტილებას და ევროპის ქალაქებში განსხვავებული თქვათ ინტერესების მქონე. ბიუჯეტურად რამდენად განსხვავდება ეს ტურები, ვისთვის არის განკუთვნილი და რა ტიპის დამსვენებელი უნდა მოერგოს ამ მიმართულებებს უფრო დეტალურად, რომ ადამიანმა განსაზღვროს ჩვენმა მაყურებელმა მისთვის რა შეიძლება იყოს ხელსაყრელი, სასურველი შედეგის მიღებისათვის და ასე შემდეგ ყველა სხვა მიმართულება. დიახ, მოგახსენებთ, ანუ Pirveli ზოგადად თავის მომხმარებელს თავაზობს ტურებს მსოფლიოს ნებისმიერ მიმართულებით აბსოლუტურად შესაძლებელია ითქვას, რომ ნებისმიერი ბიუჯეტიდან. რა თქმა უნდა, ბიუჯეტი განისაზღვრება კომფორტის, სასტუმროს ტიპის, ფრენის და ასე შემდეგ სხვა დეტალებისგან, მაგრამ როგორც ესეთი ნებისმიერი ბიუჯეტის მქონე პიროვნებებს შეგვიძლია რომ მოვერგოთ. იქიდან გამომდინარე, რომ გვაქვს სხვადასხვა აქციები, ხშირად გარკვეულ ბოლო რეისებზე და უშუალოდ ბოლო ადგილების დროს ძალიან ვარდება ფრენის ფასების შესაბამისად ეს ყველაფერი გაიაფებას იწვევს ტურისტული პაკეტების. ასევე გვაქვს 0%-იანი ბანკების განვადება, შესაბამისად ადამიანებს აქვთ საშუალება რომ თუ დღეს არ გაქვს ფინანსური რესურსები შეიძინოთ თქვა ჩვენთან ტური მოაწყო ოჯახით და მეგობრებით დასვენება, მაგრამ თხა ნელ-ნელა თქვა 1 წლის განმავლობაში გადაიხადოს. შესაბამისად ძალიან დიდ კომფორტს უქმნით ჩვენ მომხმარებელს, ძალიან ბევრ რესურსს თავაზობთ იმისა, რომ ნებისმიერი ბიუჯეტიდან მოახერხონ მათ საქართველოსა თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ დასვენება და ოჯახთან
მეგობრებთან თუ მეგობრებთან ერთად დროის გატარება ზაფხულში. იმ ფონზე რომ ტურისტული ნაკადების მატება გვაქვს ჩვენთან უკვე საქართველოში, ფასები რამდენად არის ამ ნაწილში, თქვათ შესაბამისი. დემოკრატიული. ხო, დემოკრატიული, მოდი ასე დავარქვათ და როგორი არის თქვენი მომხმარებლებისგან ფიდბექი, ეს სიტყვაც უნდა ვახსენოთ, ანუ გამოძახილი, მოდი ასე ვთარგმნოთ, რასთან დაკავშირებით არსებობს დღეს თქვათ გამოწვევები და რაზე არის განსაკუთრებით კმაყოფილება. და რახან ფასებსაც მივადექით, ახლა მოდი მაგ თემაზე გვანცას მონაყოლიდან გამომდინარე. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ის ლოკაციები, რაც გვანცამ აღნიშნა, უკვე თქვა რეიტინგს ქმნის ქართველი ტურისტების გემოვნებისა სხვადასხვა ლოკაციების მიხედვით. კი ბატონო, ანუ ცნობილია რომ თურქეთში დასვენება, ასე ვთქვათ, სერვისის მხრივაც უფრო მაღალ დონეზე დგას, მაგალითად და უფრო ხელმისაწვდომ ფასად, ვიდრე იგივე საბერძნეთის კურორტებზე, მაგალითად კრეტაზე და ჰალკიდიკზე. ანუ არის შესაძლებლობა, რომ მაგალითად მგზავრმა გადაიხადოს შედარებით მეტი თანხა საბერძნეთის მიმართულებით, თუმცა სერვისი მიიღოს შედარებით ნაკლები ვიდრე თურქეთში. ისეთი ვერ ექნება, ისეთი ვერ იქნება, დიახ, ისეთივე ვერ ექნება, რადგანაც იგივე თანხაში, მაგალითად, რა თანხაშიც მიდის საბერძნეთში, თურქეთში ბევრად უფრო კარგ სერვისს მიიღებს და შესაძლებელია, რომ ბევრად უფრო მაღალი დონის სასტუმროშიც განთავსდეს. გარდა ამისა, წელს ჩაიტვირთ, ასე ვთქვათ, არის პირდაპირი ჩარტერული რეისები კუშადასის მიმართულებით, რომელიც განსაკუთრებით პოპულარული გახდა აი ფრენების კომფორტიდან გამომდინარე უკვე და საკმაოდ ხელმისაწვდომი და კარგი ფასებია იგივე თუნდაც ევროპის მიმართულებიდან განსხვავებით. მოდი ადგილობრივ ჩვენთან სტუმრების ამბებზე მინდა რომ მივიღო პასუხი გერგი, როგორი არის მათგან ინტერესი რა მიმართულებებზე არის ერთად დარწმუნებული რომ აჭარა ლიდერობს და ვერაფერი შეედრება ამ ზაფხულის სეზონზე, მაგრამ აი დასვენების კუთხით კი ბატონო, ანუ აჭარა ლიდერობს. ტურისტული ნაკადი იზრდება, არ მცირდება ნამდვილად. ევროპიდანაც ძალიან ბევრი ტურისტი შემოდის. და დაინტერესებულები არიან, თუმცა ამავდროულად არა მხოლოდ საზღვაო კურორტებით, არამედ მთიანი კურორტებითაც. ანუ აი აჭარას რეიტინგში ვინ მოყვება ყველაზე მეტი ინტერესი რომელი რეგიონის მიმართ არის? რაჭა სვანეთი აუცილებლად. და ფასებს მინდა დავამატებ, ან თუ შეიძლება სალომეს ნათქვამს, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ რა თქმა უნდა, მოთხოვნა საზღვაო კურორტებზე იზრდება შესაბამისად ზაფხულიდან გამომდინარე, ფასები თავისთავად შედარებით მაღალი და მატებადია, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებებზე, თუმცა იმდენად ხშირია აქციები და იმდენად ხშირია გარკვეული ფასდაკლებები ტურისტული კომპანიებისგან მოწოდებული, რომ თუ მომხმარებელი მოგმართავს და დაუშვათ მოგვანდობს მათი დასვენების დაგეგმას ჩვენ აუცილებლად ვეცდებით, რომ საკმაოდ კარგი ფასი შევურჩიოთ და საკმაოდ ბიუჯეტურ ფასში მაღალი დონის სერვისი შევთავაზოთ. შესაბამისად ეს პრობლემა არ იქნება. თქვენთან ის ფიზიკური კომუნიკაცია არ სჭირდება. ანუ უმთავრესი თემა კიდევ ერთი რაც იყო გამოყოფილი. ანუ კრიტერიუმების ჩამოთვლა, რომ მინდა ასეთი ამ თანხაში დასვენება გაუცვლელად მოვემსახურებით, მივაწვდით ასე ვთქვათ შეკრულ პაკეტს და ამ ჩამონათვალში იქნება რამოდენიმე ვარიანტი, როგორც ფასის მიხედვით, ასევე სასტუმროს მიხედვით და უკვე თავად მომხმარებელი არის. შემაჯამებულ კითხვებზე გადავალთ მე და ანა შეიძლება ოპციები მიიღოს, ანუ გითხრას რამდენიმე ვარიანტი, ვთქვი ხო გონსა. არჩევნის საშუალებას ყოველთვის ვაძლევთ ჩვენს მომხმარებლებს. და ამ ყველაფერზე მოქმედებს განმადება და ფასდაკლება. დიახ. ანუ ისე რომ კონტაქტს აღჭირდებათ ადამიანს. ნამდვილად არ არის საჭირო, აუცილებელი არ არის, რომ ჩვენთან ოფისში მოვიდეს ადამიანი და ამაში დაუშვათ დრო დაკარგოს, თუ ამისთვის არ აქვს თავისუფალი რესურსები დროის კუთხით გულისხმობ. შესაძლებელია სახლიდან და ოფისის გაუსვლელად მოგმართონ ან ინტერნეტის მეშვეობით, ან ტელეფონის მეშვეობით, მოგთხოვონ თავიანთი სასურველი მიმართულების მიხედვით ფასების მიწოდება, რა თქმა უნდა, ჩვენ შესაბამისად მოვახდენთ ინფორმაციის სრულყოფილ მიწოდებას მათთვის და შეძენის შემთხვევაში აბსოლუტურად დისტანციურად მოხდება თანხის გადმორიცხვა და ჩვენი კურიერი ადგილზე ან თქვათ სოციალური წყაროების მეშვეობით, რა თქმა უნდა, როგორც მათთვის მოსახერხებელი იქნება, ადგილზე მოხდება შეძენილი პროდუქტების მიწოდება მათთვის. ქართველები თუ მოგმართავენ საქართველოს შიდა ტურიზმის მიმართულებით, თქვათ ასოებრივ ტურების შედგენისას. აი ხა მე მაგალითად რომ მოგწეროთ და გითხრათ რომ მინდა მთაში დასვენება და აი მსგავსი კლიენტი ხშირად კი რა თქმა უნდა მოგმართავენ ქართველებიც საკმაოდ ხშირად, თუმცა იქიდან გამომდინარე რომ ქართველებმა უფრო კარგად იციან სად და რა შეუძლიათ დაგეგმონ თავიანთ ქვეყანას
ქვეყანაში, ანუ საქართველოში კონკრეტულად ნებისმიერ რეგიონში, შესაბამისად, უფრო მეტი ალბათობა მომართვიანობის არის საზღვარგარეთიდან, თუმცა ხშირია საქართველოდანაც ქართველების მომართვა კი. ალბათ რო კი მეგონა საერთოდ შეიძლება რომ არ განმეორებაზეც მინდოდა მე თქვა რომ ანუ ავახსენე წაღანაც და კიდევ გავუსმევ ხაზს რომ არ არის აუცილებელი იმისთვის რომ კონდეს ძალიან დიდი და რამდენიმე ათასობით ლარი იმისთვის რომ დავისვენოთ და დავგეგმოთ დასვენება, საკმარისია მოგმართონ ჩვენ ბიუჯეტში შევთავაზებთ სასურველ პროდუქტს, მოახდენენ 0%-იანი განმარტების გაკეთებას და მხოლოდ მათთვის სასურველ დროში დაფარვას, ისე რომ დაუშვათ ეს მათთვის არ იქნება საზიანო და რაღაც ოკეი, Pirveli. ეს რაღაც რაც გრჩებათ რომ მიმართოთ რაღაცა ფორმით, თან ახლა განსაკუთრებული სიცხის პერიოდში მით უმეტეს თუ გადაადგილებას ერიდებით და აგაშენებთ ღმერთი რომ ესე აკეთებს, გათავისუფლდა თბილისის ქუჩები, ძირითადად სკოლების სასწავლო სეზონის დასრულების გამო, მაგრამ მაინც. მოკლედ, ოკეი, Pirveli-ს ნებისმიერი ფორმით შეგიძლია მიმართოთ, წრეც ნუ გააგზავნით ერთადერთი. დანარჩენი დაგვხვდებიან გულისხმიერი ადამიანები, რომლებიც სრულად აგიგეგმავენ თქვენთვის ნანატრა ჩემთვისაც დასვენებას. ამისათვის მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის სალომე ხოშაბაევს. იგი ოკეი, Pirveli-ს საოპერაციო განყოფილების ხელმძღვანელი გახლავთ და ასევე მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა გვანცა გუჯელაშვილს. ხო, მაგას ვამბობდი. გვანცა მეთქი რაღაც შემეშალა. გვანცა გუჯელაშვილს, იგი მუდმივად არის ჩვენთან ერთად და მარკეტინგის და პიარის მიმართულების ხელმძღვანელია ოკეი, Pirveli-ს. გავაცილებთ სტუმრებს და მალე დაგიბრუნდებით უკვე საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის სიახლეებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახალგაზრდებში მეწარმეობის განვითარების ხელშეწყობის მიზნით საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში კრეატიული ლაბორატორია შეიქმნა. კრეალების ფარგლებში უნივერსიტეტი სტუდენტებისთვის სხვადასხვა თემაზე ტრენინგებსა და ვორქშოპებს ატარებს. საინტერესო სიუჟეტი მომზადდა ამასთან დაკავშირებით და შემდგომ უკვე მინდა რომ თემაზე სტუმრებთან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. თუმცა მანამდე უნდა დავთქვეთ თათია ჩაფიჩაძის მორიგის სიყვარულით საქართველოს ბანკის უნივერსიტეტთან მიმართებაში. სტუდენტებში სტარტაპერობის განვითარება საქართველოს ბანკის უნივერსიტეტისათვის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა. სწორედ ამ მიზნით Erasmus+-ის პროგრამის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში უნივერსიტეტში კრეატიული ლაბორატორია ჩამოყალიბდა. კრეალები 2018 წლის დასაწყისიდან ფუნქციონირებს და ამ დროის განმავლობაში ბიზნეს პროექტების საჭიროებიდან გამომდინარე სტუდენტებს ვორქშოპები და ტრეინინგები უტარდებათ ისეთ თემებზე, როგორიცაა იდეების გენერირება, ბრენდინგი და მარკეტინგი, ფინანსები სტარტაპერებისთვის და სხვა. კრეალების ფარგლებში უკეთებთ ბაკალავრიატის სტუდენტებს, ეს არის ფინანსების ტრენინგი, ვორქშოპი უფრო მეტად, სადაც
სადაც ბაკალავრები გაიგებენ, რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ფინანსებს სტარტაპისთვის. აქამდე ბევრი სხვადასხვა აქტივობა ჩავატარეთ, იგივე მარკეტინგის, ბრენდინგის, იდეების გენერირების კუთხით და ასე შემდეგ. და ყველა ამ სესიაზე რაღაცა სხვადასხვა მიმართულებაზე ვთქვით, რომ სტუდენტებს დავეხმაროთ, რომ რაც შეიძლება უფრო მეტად დახვეწონ თავისი ბიზნეს იდეები, ჩამოაყალიბონ პირველ რიგში და შემდეგ უკვე დახვეწონ თავისი ბიზნეს იდეები და მოამზადონ იმისათვის, რომ უკვე რაღაცა პერიოდის შემდეგ შესაძლებლობა ქონდეთ, რომ შეხვდნენ ინვესტორებს და წარადგინონ მათთან თავისი პროექტები. კრეალების ფარგლებში სტუდენტებისთვის პირველი კონკურსი უკვე ჩატარდა. გამარჯვებული ბიზნეს იდეების ავტორები კი ჩეხეთსა და პორტუგალიაში იმყოფებოდნენ, სადაც მათ პროექტში ჩართულ პარტნიორ ორგანიზაციებში საკუთარი იდეების დახვეწაზე ადგილობრივ ტრენერებთან ერთად იმუშავეს. დღეს გვიტარდება ვორქშოპი სტარტაპების დაწყების შესახებ. ეს არის განკუთვნილი სევანის სტარტაპების სამიტისთვის. მანამდე ეუკა ინვესტის პროექტის ფარგლებში ჩვენ და ჩემი მეგობარი კურსელები ვიყავით ჩეხეთში, მასარიკის უნივერსიტეტში, ასევე პორტუგალიაში. და სხვადასხვა სტარტაპებისთვის მასტერკლასები და ვორქშოპები გავიარეთ, რაც იყო ძალიან დამხმარე. ჩვენი უნივერსიტეტი გვაქვს შესაძლებლობას, რომ ჩავერთოთ სტარტაპებთან დაკავშირებულ სხვადასხვა აქტივობებში. ერთ-ერთ ასეთ აქტივობაში ჩავერთოთ და ვიყავით ჩეხეთში, სადაც დავესწრეთ სხვადასხვა ვორქშოპებს სტარტაპებთან დაკავშირებით. დღეს მიმდინარეობს ვორქშოპი ასევე სევანის სტარტაპ სამიტთან დაკავშირებით და გეგმოთ, რომ ივლისში წავიდეთ იქაც, დავესწროთ სხვადასხვა საინტერესო ვორქშოპებს, შევხვდეთ საინტერესო ინვესტორებს და სპიკერებს. სტუდენტებში მეწარმეობის განვითარების მიზნით საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის ხარჯებით 22-29 ივლისს 17 ბაკალავრიატის სტუდენტის სომხეთში სტარტაპ სამიძე გაემგზავრება. სამიძე სტუდენტებს ერთი კვირის განმავლობაში საკუთარ ტრენერებთან ერთად მუშაობისა და პოტენციურ ინვესტორებთან შეხვედრის საშუალება მიეცემათ. კრეალების მიზნების მისაღწევად სტუდენტებისთვის მომავალშიც არაერთი ღონისძიებაა დაგეგმილი. თათიას გარეშე, მაგრამ ბექა დავაკიშვილი, საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის ტრენინგებისა და სასერტიფიკატო პროგრამების დეპარტამენტის დირექტორი არის ჩვენთან ერთად და ჩვენთვის პატივია უმასპინძლოთ დიტო ჯიქიას, საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის MBA პროგრამის სტუდენტს და ჩვენთან ერთად არის ასევე სანდრო ჭანტურიძე, საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის BBA პროგრამის სტუდენტი. დილამშვიდობის მეგობრებო. მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მადლობა რომ ყავხართ ჩვენთან ერთად. აბა კრეალებზე. სახელი უკვე იტრეკა. უკვე ამბავია. კი ბატონო, პრინციპში ეს ყველაფერი ჩამოყალიბდა ეუკა ინვესტი არის ესეთი პროექტი, რომლის მონაწილეების ჩვენ ვართ და ეუკა ინვესტის მიზანია კავკასიის და შუა აზიის რეგიონში ინტერპრენიორშიპის მეწარმეობის განვითარება ახალგაზრდა ადამიანებში. ეს პროგრამა, როგორც სიუჟეტში თქვა, არის Erasmus+-ის მიერ დაფინანსებული და ამ პროექტის ფარგლებში ჩამოყალიბდა პრინციპში კრეალები, წლის დასაწყისიდან როგორც ვთქვით, ფუნქციონირებს სტუდენტებს, როგორც მაგისტრატურის, ასევე ბაკალავრიატის სტუდენტებს სხვადასხვა აქტივობებს ვთავაზობთ, ანუ იდეების გენერირებიდან დაწყებული პრინციპში ვთქვით, რომ ბოლომდე გავიყვანოთ და ყველა მიმართულებით, რაც შეიძლება მნიშვნელოვანი და საინტერესო იყოს ახალი ბიზნეს პროექტისთვის, ყველა მიმართულებით მაქსიმალურად მოამზადოთ. ეხლა ამ თვეში პრინციპში მიიღო კრეალებმა ესეთი რაღაცა ცალკე სახე უკვე და რაღაცა სტრუქტურულ ერთეულად ყალიბდება უნივერსიტეტში და ჩვენთვის თავისთავად არის სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება მეწარმეობის განვითარება სტუდენტებში, იმიტომ რომ ჩვენი აქტივობები ზოგადად და სწავლების მეთოდები ითვალისწინებს იმას, რომ ვცდილობთ მაქსიმალურად ბევრი რამ მივცეთ ჩვენ სტუდენტებს ის რაც არის სწავლება საკლასო ოთახში და იგივე გვაქვს მენტორების პრაქტიკა, იგივე გვაქვს ხოლმე რაღაცა კლასგარეში, ასე ვთქვათ, სხვადასხვა კურსები, მასტერკლასები და ერთ-ერთი მიმართულება არის კრეალები, იმიტომ რომ თუნდაც რომ მოხდეს ისე რომ და ხდება ხოლმე ხშირად რომ სტარტაპების რაღაცა დიდი ნაწილი საბოლოო პროდუქტი ვერ ნახულობს დღის შუქს, ძალიან მნიშვნელოვანია ის უნარჩვევები, რაც ადამიანს გამომუშავდება აი ამ მუშაობის პროცესში, იგივე ურთიერთობა. თქვენთვის არ არის უცხო BMG-ის საქმიანი ეთერები. მოდი ესეთი კითხვა მაქვს პირდაპირ. კრეალაბიდან და უნივერსიტეტში თქვენი დეპარტამენტის სხვა მიმართულებების აქტივობიდან გამომდინარე რა გაკეთდება ისეთი, რომლითაც მყისიერად დაინტერესდება ჩვენი ეთერები. მოდი კონკრეტული ჩამონათვალები გავაკეთოთ. გასაგებია, რომ თქვენ არ უჩივით სპიკერებს, მენტორებს, ანუ ამას ვადევნებთ სოციალურ ქსელში თვალყურს და ალბათ ძალიან ბევრ შურს ის სპიკერები და სტუმრები, რომლებიც საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში არიან.
პრაქტიკული თვალსაზრისით და ეს კლასგარეშე თემები და პრაქტიკული თემები ჩამომითვალეთ თუ არ შეგაცხადოთ. ორი პრინციპში რაღაცა არის, რაზეც მუშაობთ, ანუ ერთი არის როგორც თქვი, რომ ჩვენ კურსდამთავრებულს კონდეს ის უნარჩვევები, რომელიც საკლასო ოთახში არის სწავლება და ის პროდუქტი გამოუშვათ, რომელიც იქნება უმაღლესი დონის და უმაღლეს სტანდარტს დააკმაყოფილებს და მეორეც კონკრეტულად კრეალები, რასაც ასე ვთქვათ, შექმნის და ძალიან დიდი იმედი მაქვს ამისი, თუნდაც ის გამარჯვებული სტარტაპები, რომლებიც იყვნენ იგივე პორტუგალიაში, ჩეხეთში, ეხლა კიდე ყველა პრინციპში ბაკალავრის სტუდენტი მიდის სომხეთში არის სტარტაპ სამიტი, სადაც საშუალება იქნებათ, რომ იმუშაონ კიდე უფრო მეტად ამ თავის პროექტებზე. დიდი იმედი მაქვს, რომ შემდეგი წლისთვის უკვე შევძლებთ, რომ რამდენიმე სტარტაპი უკვე გამოვიტანოთ, ასე ვთქვათ, სააშუალოზე, კი ბატონო და გამოვიტანოთ და ნახოთ პიჩინგი რო გააკეთოთ. უკვე არა, ვფიქრობ, რომ უკვე რაღაცა ერთი წლის განმავლობაში გვექნება იმის საშუალება, რომ მინიმუმ ერთი მაინც სტარტაპი წარმატებული, რომელიც საბოლოო პროდუქტს შექმნის და ბაზარზე გაიტანს, ამის მიღწევას შევძლებთ. ნუ შეიძლება ცოტა ამბიციურია, მაგრამ ეს არის ის მოლოდინი, რაც ზოგადად საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში ეს ჩვენმა მაყურებელსაც სხვადასხვა პროექტები პრინციპში ადვილად დანახვადი იქნებოდა მათთვისაც და თქვენც როცა ბანკის უნივერსიტეტის შესახებ საუბრობთ, ხშირად აღნიშნავთ, რომ ლექტორები, რომლებიც ამ უნივერსიტეტში არიან წარმოდგენილები, არიან პრაქტიკული მიმართულებით დასაქმებულები, ისინი კონკრეტულ кейსებს აღვნიშნავენ. მე სტუდენტებისგან მაინტერესებს ისინი რას იღებენ ამ ახალი ლაბის დახმარებით და მათთვის რას ნიშნავს, როცა უკვე თვითონ ხდებიან თანამონაწილეები. მოდი დავიწყოთ შენით. კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში. ანუ მთავარი აქ არის ის, რომ იმ ადამიანებს აქვთ რაღაც პრაქტიკული გამოცდილება, ხოლო შენ როდესაც ხარ დამწყები, არ გაქვს ის პრაქტიკული გამოცდილება. აქედან გამომდინარე, რომ გიზიარებს, ალბათ თვითონაც სიამოვნებს ის, რომ რაღაცას გასწავლის, რის შედეგსაც შემდეგ თვითონ ახულობს. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია ის მომენტი, როდესაც თქვათ ფინანსების მართულება ჩვენთან ძალიან განვითარებული იმ კუთხით, რომ ფინანსისტები, პროფესიონალი ფინანსისტები გვასწავლის, აი ბიუჯეტირებაში, დაგეგმაში, აი რა წყარო, ანუ რა შემოსავლის წყაროები შეიძლება. როცა თქვენ აღმოჩნდით ამ რეალობის წინაშე, რომ თქვენ დაგჭირდეთ უკვე გარკვეული გათვლების გაკეთება, ამ შემთხვევაში რა იყო სიახლე და რა იყო ეს უკვე პრაქტიკული სამუშაოსგან მიღებული ცოდნა? სიახლე ის იყო, რომ ერთი არის, როდესაც რაღაცას წიგნებიდან სწავლობ და გასწავლიან, მაგრამ მეორე არის, როდესაც პრაქტიკულად კულებიდან გამომდინარე ხვდები და ანალიზებ თუ რა გჭირდება, რა ხარჯები შეიძლება გქონდეს პრაქტიკულიდან გამომდინარე, რა გაუთვალისწინებელი ხარჯები შეიძლება გქონდეს და რა შემოსავლის წყაროები შეიძლება გქონდეს მაქსიმალურად, აი ფართო სპექტრს გაჩვენებს, გეუბნება და რაც ყველაზე მთავარია, რისკებს გეუბნება, რომ აი ეს რისკი შეიძლება აქ იყოს მაღალი და როგორ შეგიძლია ამ რისკის ესე ვთქვათ დაზღვევა და სხვა დივერსიფიცირება სხვადასხვა მეთოდების შედეგად. ერთადერთი აი ბექას ნაცვლობს კიდევ რასაც დავამატებდი თითო თქვენი ნარატივიდან გამომდინარე არის ის, რომ იმ საყოველთაო საგიჟეთის ფონზე რაც სტარტაპებთან დაკავშირებით არც უკვე რეგიონალური მასშტაბით ხდება, ახსენა ბექამ კიდეც სომხეთში დაგეგმილი ძალიან დიდი პლატფორმა და შეხვედრა რაც იყო პრაქტიკული თემები და უნარები, follow-up-ის, პრეზენტირების და ეს საკმაოდ სერიოზულად აკლია სტარტაპებს და ამიტომ აი ეს რომ სამწუხაროდ და ჩემ და ბევრი წარმატებული სტარტაპი არ ყავს. მე არ მინდა ეს ყველაფერი ასე თქვა გავრცელდეს. პრინციპში ეს არის ზუსტად ის მიმართულება, რომ ვთქვი, რომ ყველა ეტაპზე ვცდილობთ რომ დავეხმაროთ, ანუ იდეების გენერირების მომენტშიც არის ასე ვთქვათ პრობლემები, მე ვთქვათ რა უნდა იყოს იდენტობა იმ პროდუქტის თუ იმ კომპანიის, რასაც შევქმნით, არის ფინანსებში პრობლემები, არის pitching-ში პრობლემები, არის უკვე ინვესტორებთან უშუალოდ ურთიერთობაში პრობლემები და ჩვენ ვცდილობთ რომ ყველა ამ მიმართულებას, რაც დაკვირვების შედეგად და გამოცდილების შედეგად დაგროვდა და ვიცით რომ პრობლემები არის ზოგადად ქვეყანაში და რეგიონშიც, ვცდილობთ რომ ყველა ამ მიმართულებით ვიმუშაოთ კრეალების ბენეფიციარებს, ასე ვთქვათ, რომ დავეხმაროთ ამ პრობლემების გადალახვაში და წარმატებული ბიზნეს პროექტების შექმნაში. სანდრო, თქვენი გადმოსახედიდან რამდენად სწორად ვაფასებთ ჩვენ შედარებით ძველგაზრდები? შედარებით როგორ თავმოყარებთ ძველგაზრდები ამ სიტუაციას? ანუ ჩვენთვის პირველ კურსელებისთვის, ანუ პირველად ბიზნესის შექმნა საინტერესო იყო, მაგიტომაც ჩავაბარეთ ბიზნესის საბაკალავრო პროგრამაზე. კრეალები გვეხმარება არა მარტო იმ კუთხით, რომ ანუ რაღაცა 20 კაციანი შეხვედრები გვაქვს, პირადად უშუალო კონტაქტით შეგვიძლია, როდესაც მე და ჩემმა მეგობარმა გავიმარჯვეთ ეუკას პროექტში და წავით პორტუგალიაში, ანუ მანამდეც სანამ გავიმარჯვედით, პირადად ბექასთან პირადი კონტაქტით, სხვადასხვა ლექტორებთან პირადი კონტაქტით მეხმარებოდნენ, რომ გამიკეთებინა ეს ბიზნეს პროექტი და ეხაც უკვე რომ წავედი და გავიმარჯვე, ეხაც როგორც წურწი ჩამოვედით, კიდევ მუშაობთ, რომ ანუ უკვე სრული სახით გავაკეთოთ ან დემო ვერსია მაინც შევქმნათ ჩემი სტარტაპის და ანუ
წარმოვადგინოთ და ბაზარზე გავიტანოთ. ფინანსების მოძიების თემა მაინტერესებს. ეს ზოგადად არის ხოლმე ყველაზე პრობლემატური საკითხი, როცა გარკვეულ იდეებთან დაკავშირებით ახალგაზრდების საუბრობენ. მათ შორის ამ სტუდიაშიც თუ გაქვთ ხედვა, ან თუ იყო იგივე ამ უნივერსიტეტის ბაზაზე ამ ლაბში შექმნილი თქვათ იდეების შემდეგ განხორციელებისათვის, როგორ შეიძლება ფინანსური მხარდაჭერა მიიღოთ? ფინანსური მხარდაჭერა, ანუ პირადად ინვესტორებთან, ეხლა სევანის სამიწეც ინვესტორებიც იქნებიან და პირადი შეხვედრები გვექნება ინვესტორებთან. პორტუგალიაში სევანის ხო? სევანის სამიტი. ოკეი. პორტუგალიაში იყვნენ ბიზნეს ენჯელები, რომელთანაც ჰქონდათ პირადი შეხვედრა და სპიჩებიც ჰქონდა და ანუ გავიარეთ და ვაჩვენეთ ჩვენი პრეზენტაცია და საქართველოშიც არის რამოდენიმე სტარტაპის დასაფინანსებელი პროგრამები და მანდაც ვაპირებთ უკვე სრული სახით გავიტანოთ ჩვენ. და ბოლოს სამივესთან კითხვა უბრალოდ თქვენი დავიწყებ მაინცან რომ რა არის ის მთავარი თქვენი გადმოსახედიდან, რაც აკლია დღეს სტარტაპ საზოგადოებას, სტარტაპ კომიუნიტის, ანუ რა ტიპის მხარდაჭერები უნდა? კრეალები ერთ-ერთი შემოსებელია იმ პრაქტიკული მინუსებისა, რაც ბექამ, აკაკი ხელაძემ, სხვებმა უნივერსიტეტის მესვეურებმა დაინახეს. თქვენი სტუდენტების გადმოსახედიდან ეს რა არის? პირველ რიგში კრეალები გვეხმარება რომ ანუ ვიმუშაოთ და ანუ ყველაზე მეტად რაც გვჭირდებოდა ჩვენი ადგილი სადაც ვიმუშავდით და ანუ იქნებოდნენ ადამიანები რომელთა ერთადაც ჩვენ განვიხილავდით რაღაცა იდეებს ან მარტო ვერ ვაკეთებ რაღაცას გვჭირდება გუნდი პოულობ ამ გუნდს და კრეალები მაძლევს იმის საშუალებას რომ ადამიანებთან ერთად რომელსაც სურს რომ კონდეც სტარტაპები იმათთან ერთად ვიმუშაოთ და და ყავდათ მენტორები. რამდენად არიან მენტორებთან კომუნიკაცია? იგივე კითხვა დიტოსთან მინდა რა, ბოდიშვი და მე უკვე გადადი ბექასთან შემაჭრა. კი ბატონო, ანუ თავი მაინც არის ის რომ როდესაც ინვესტორთან მიდიხარ და ეუბნები რომ აი მე მაქვს იდეა და ამ იდეის დაფინანსება მსურს, ვფიქრობ რომ აქ უნივერსიტეტის როლი თუ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ისევ ჩვენთვის სტარტაპერებისთვის, იმიტომ რომ როდესაც უნივერსიტეტი გიწევს რეკომენდაციას და უწევს რეკომენდაციას ამ იდეას, რომ ეს იდეა იქნება ვალიდური ბაზარზე და ეს იდეა ამ იდეამ შეიძლება გაამართლოს, უკვე ინვესტორის თვალში უკვე სხვანაირად ჩანხარ, სხვანაირი სანდოობა არის შენს მიმართ. აქედან გამომდინარე, ზუსტად ამ კუთხით როდესაც ალბათ მისია და მიზანიც ეს არის, რომ საბოლოო ჯამში განხორციელდეს ეს პროექტები, რაც კრეალებში დაგენერირდება. აქედან გამომდინარე, როდესაც უნივერსიტეტი რაღაც კუთხით რეკომენდაციას უწევს ამ იდეას და ინვესტორებთან გიწევს რეკომენდაციას, ვფიქრობ, რომ პლუს ერთი ნაბიჯით წინ ხარ. ძალიან კარგი აწიე ბექას რეზუმირების, მაგრამ ანა გქონდა რაღაც კითხვა. ზუსტად ამის გამოსახელი გამოდის რეალურად რას მატებს ინვესტორებისათვის უნივერსიტეტიდან წარმომადგენლობა. კი ბატონო, აი ერთად რაც ვიტყვი მოკლედ ის არის, რომ უნივერსიტეტი ასე ვთქვათ არ პირდება კრეალების ბენეფიციარებს იმას, რომ ისინი მიიღებენ დაფინანსებას, თუმცა ჩვენ ვწვდით ყველაფერს იმისთვის, რომ მაქსიმალურად ბევრ ინვესტორთან მიუწვდებოდეთ ხელი, ასე ვთქვათ, იქნება ეს საგრანტო პროექტები თუ ასე შემდეგ, რომ ფინანსები მოიძონ, ვწვდით რომ ამისთვის მაქსიმალურად კარგად მოვამზადოთ. რაც შეეხება პირველ კითხვას, რომ რა აკლია დღესდღეობით ზოგადად სტარტაპ ბაზარს, ასე ვთქვათ, სტარტაპ საზოგადოებას, მე ვფიქრობ, რომ ეს არიან რეალური კერძო ინვესტორები, რომლებიც არიან ასე ვთქვათ ზვიგენები და ძალიან მკაცრები, ძალიან მომთხოვნები, იმიტომ რომ ესეთი ინვესტორების დიდი რაოდენობა თავისთავად ხელს უწყობს იმას, რომ სტარტაპები მოემზადონ მაღალ დონეზე. მე ვფიქრობ, რომ აი ეს დისბალანსია ეხლა ზუსტად, რომ ისეთი მაღალი მოთხოვნები, აი კერძო ეს ვენჩერ კაპიტალისტები ტრადიციული, რასაც ქვია, რომ არ არიან საქართველოში ფიზიკურად, ეს არის იმისი პრობლემა, რომ ვთქვათ სტარტაპ საზოგადოება ვერ ვითარდება ისეთი ტემპით, როგორითაც უკეთესი იქნებოდა, ასე ვთქვათ, რომ განვითარებულიყო. კარგია სახელმწიფოს მხარდაჭერა, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს მიმართულება ზვიგენები, ჩემო ბექა, მარტო მაშინ არიან მაგრები და ზვიგენები, როცა აქვთ მაღალი. სხვანაირად სამწუხაროდ არ გამოსდით არაფერი. კარგი. ბექა დალაკიშვილს უღრმესი მადლობა. ბექა საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის ტრენინგების და სასერტიფიკატო პროგრამების დეპარტამენტის დირექტორს და ჩვენთან ერთად იყვნენ დიტო ჯიქია და სანდრო ჭანტურიძე, ისინი საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის სტუდენტები არიან. სანდრო, დიტო, წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები კრეალებს. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე რეკლამაზე. რეკლამასაც უნდა უყუროთ, მაგრამ რაც თავარია აუცილებლად უნდა დაელოდოთ ლიკა ქარდავას რუბრიკას. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ისრაულობს იგი უძრავი ქონების საინვესტიციო პოტენციალზე და პრინციპში ყავს ძალიან საინტერესო რესპონდენტი გიორგი დანელია, საქართველოს საპარტნიორო ფონდის საინვესტიციო დეპარტამენტის დირექტორი, უკვე საქმიანი დილის სტუდიაშია. ლიკა ქარდავასთან ერთად დაგველოდეთ სულ მალე საინტერესო საუბარი შედგება საქმიანი დილის ეთერში.
როგორც გიორგიმ დაანონსა, ლიკა ქარდავას რუბრიკის დროა. დღეს უძრავი ქონების საინვესტიციო პოტენციალზე საპარტნიორო ფონდის მიმდინარე პროექტებზე ვისაუბრებთ. რა თქმა უნდა, უძრავი ქონების ჭრილში. ლიკა, მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმარს. დილა, მშვიდობის ანა, მივესალმები მაყურებელს. დღევანდელი ჩვენი თემა ეხება უძრავი ქონების სექტორში საინვესტიციო პოტენციალს, საინვესტიციო მიმზიდველობას. ჩვენი სტუმარია, როგორც თქვენ დაანონსეთ, საპარტნიორო ფონდის საინვესტიციო დეპარტამენტის დირექტორი გიორგი დანელია. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან სტუმრად. გამარჯობა, მოგესალმებით. საფულში გამოყავით დრო. გიორგი, საპარტნიორო ფონდისთვის საინვესტიციო მიმართულება ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულებაა. მისი პორტფოლიო 2,5 მილიარდი დოლარის ოდენობას შეადგენს საინვესტიციო პროექტების მიმართულებით სხვადასხვა სექტორში. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ უძრავი ქონების სექტორის პროექტებზე, რომელიც საკმაოდ, ასე ვთქვათ, მრავალფეროვნად არის თქვენს პორტფოლიოში წარმოდგენილი. სანამ კონკრეტულად პროექტებზე გადავალთ, როგორია, ასე ვთქვათ, დღევანდელი ტენდენციები საინვესტიციო პოტენციალი ქვეყნის უძრავი ქონების სექტორთან მიმართებაში, როგორ აფასებს საინვესტიციო დეპარტამენტი საპარტნიორო ფონდის აი ამ მიმართულებას? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რაც შეეხება ჩვენს ტურიზმის და უძრავი ქონების სექტორს, გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე მზარდი და სწრაფად განვითარებადი სექტორია საპარტნიორო ფონდიც აქტიურად არის შესაბამისად ჩართული ამ სექტორის განვითარებაში. ჩვენ ხედავთ, რომ აქტიურობა საკმაოდ მაღალია, როგორც ადგილობრივი ინვესტორებისგან, ასევე საერთაშორისო ინვესტორებისგან, განსაკუთრებით სასტუმროების მიმართულებით. და ჩვენ ამ ეტაპზე ჩვენი საინვესტიციო პორტფელი კონკრეტულად ტურიზმის მიმართულებაში დაახლოებით $500 მილიონ-მდე არის ჯამური ოდენობა, საიდანაც ალბათ ფონდის მონაწილეობა დაახლოებით $100-130 მილიონ არის. თუმცა ეს ყველაფერი არ არის, ჩვენ გვაქვს კიდე ძალიან ბევრი პროექტი, რომელსაც გეგმავთ რომ განვახორციელოთ და პროექტების რაოდენობა მუდმივად იზრდება. ამას რა თქმა უნდა ემატება ის, რომ ტურისტების რაოდენობა ძალიან სწრაფად იზრდება, მოთხოვნა იზრდება და შესაბამისად მიწოდება უნდა დაეწიოს რაღაცნაირად ამოწმება. კი ბატონო გიორგი, რაც შეეხება სასტუმროების მიმართულებას, სულ ახლახანს ჩვენ ყველა მივიღეთ ინფორმაცია მის შესახებ, რომ ლიკანის სასტუმროს გამოსყიდვა მოხდა საპარტნიორო ფონდის მიერ. ამას გარდა არის კიდევ მთელი რიგი სასტუმროები, მათ შორის კახეთში პირველი საერთაშორისო ბრენდის სასტუმრო წინანდალი რადისონი, თქვათ იგივე ლოპოტაზე სასტუმრო, რომლის გაფართოებაშიც თქვენ პირადად თქვენს ასე ვთქვათ ფონდს მიუძღვის წვლილი. თუ შეგვიძლია უფრო დეტალურად ვისაუბროთ აი ამ პროექტების სტატუსებზე, რა ეტაპზეა, რაშია თქვენი ჩართულობა, როგორ იზომება ეს ჩართულობა საინვესტიციო, ასე ვთქვათ, ბიუჯეტთან მიმართებაში. ბორჯომით დავიწყოთ, სწორად აღნიშნეთ, საპარტნიორო ფონდმა გამოისყიდა ჩვენი პარტნიორისგან წილი, ანუ დღესდღეობით საპარტნიორო ფონდი არის 100%-ის მფლობელი ბორჯომი ლიკანში. ჩვენ გეგმავთ, როგორც იცით, გვაქვს მოლაპარაკებები რამდენიმე საერთაშორისო ბრენდთან, მათ შორის Marriott-თან, Intercontinental-თან, Accor-თან და ასე შემდეგ. და უახლოეს ხანებში დავასრულებთ ამ მოლაპარაკებას და იქ რიქსოზზე, ვცდილობთ უფრო რიქსოზზე მაღალი კლასის ბრენდი შევიყვანოთ და უკვე ახალ ეტაპს დაიწყებს ბორჯომი ლიკანი თავისი განვითარების. დაახლოებით როგორი წილობრივი მონაწილეობა იქნება აი ამ საერთაშორისო მოთამაშის მხრიდან, როგორ განიხილება კაპიტალში თქვენი და მათი საერთაშორისო ოპერატორი იქნება მხოლოდ, ანუ მართველი კომპანია იქნება, ჩვენ ვიქნებით აქციონერები და პარალელურად ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ შემოვიყვანოთ ახალი ინვესტორი პროექტში და ესეც დამოუკიდებელი მიმართულება, რომელზეც დღეს საპარტნიორო ფონდი მუშაობს. რაც შეეხება კახეთის სასტუმროებს, სწორად აღნიშნეთ, ჩვენ უკვე დასრულების ეტაპზე ვართ, Silk Road ჯგუფთან ერთად კახეთში პირველი ბრენდირებული სასტუმრო შენდება, Redison წინანდალი, ვფიქრობთ, რომ როდის ეშვება ეს სასტუმრო? ვფიქრობ, რომ შემოდგომაზე შესაძლებელი იქნება უკვე სასტუმროს გახსნა, მიიღებს სტუმრებს, საკმაოდ მაღალი დონის და ძალიან კარგი ტურისტული კომპლექსი გამოდის. ასევე ჩვენ სწორად აღნიშნეთ ჩართულები ვართ ლოპოტას გაფართოების პროექტში, სადაც ჩვენი ჩართულობით დაემატა იქ ნომრების რაოდენობა, რესტორანი, შატო, აუზი და ასე შემდეგ და კიდევ უფრო მრავალფეროვანი გახდა ეს ტურისტული კომპლექსიც. შესაბამისად კახეთისთვის ეს იქნება ორი ძალიან დიდი ახალი პროექტი და ვფიქრობთ, რომ ეს განვითარების ახალ ეტაპზე გადაიყვანს კახეთს. კომერციულად რამდენად, ასე ვთქვათ, გათვლილი და საინტერესოა ეს საინვესტიციო ნაბიჯები?
ბუნებრივია რეგიონების სასტუმროების განვითარებას თავისი რისკები აქვს, თუმცა კახეთის რეგიონი იმდენად ბრენდი არის უკვე და იმდენად განვითარების მაღალ ეტაპზე არის, რომ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ იქ რისკები შედარებით ნაკლებია, თქვა სხვა რეგიონთან შედარებით. ჩვენს გარდა იქ ძალიან ბევრი სხვა ინვესტორი საქმიანობს, ბევრი სხვა პროექტები ხორციელდება, შესაბამისად კომერციულად ნამდვილად გვჯერა ამ პროექტების და არა მარტო კახეთის, ჩვენ სხვა რეგიონებშიც ჩვენ საინტერესოა სხვა რეგიონებში რა პროექტებია და თქვათ როგორია თქვენი ჩართულობა თუ შეგვიძლია ამაზეც მიმოხილვა გავაკეთოთ. გეტყვით, ჩვენი პრიორიტეტი ზოგადად არის რეგიონებში სასტუმროების განვითარება, გამომდინარე იქიდან, რომ იქ ხედავთ ჩვენს ღირებულებას. ჩვენ ბუნებრივია გვიჩვენია თქვათ რაღაც ისეთ რეგიონში დავიწყოთ პროექტი, სადაც ჯერჯერობით თქვათ უფრო განვითარების ქვედა საფეხურზე არის, მაგალითად მუშაობთ პროექტზე აბასთუმანში, ჩვენ მქონდა პროექტი ქუთაისში, რომელიც შარშან გავხსენით საკმაოდ წარმატებით. გვაქვს პროექტები გუდაურში, ბაკურიანში, ფასანაურში და სხვა რეგიონებში. თქვენი ინტერესი ცალსახად ჰოსპიტალიტი, ანუ მოყვარეობის სექტორისკენ. სასტუმროები ჩვენ არ ვაფინანსებთ საცხოვრებელ უძრავ ქონებას, მაგალითად, ვცდილობთ ასევე კომერციული, თქვათ, საოფისე ან სავაჭრო ცენტრებსაც ნაკლებად ვიხილავთ, ძირითადი აქცენტი გვაქვს სასტუმროებზე. გიორგი, საინტერესოა რა არის კრიტერიუმი თქვენი, ასე ვთქვათ, მანამ სანამ მიიღებთ გადაწყვეტილებას ინვესტირების შესახებ, ალბათ ჩვენს მაყურებელსაც დააინტერესებს, მათთვისაც სასარგებლო იქნება, გარკვეული გზამკვლევის ფუნქცია შეასრულებს. ანუ რა ნიშნით და რა კრიტერიუმებით არჩევთ თქვენს პარტნიორებს, მანამ სანამ თქვათ, თქვენ მოახდეთ ინვესტირებას, კაპიტალში შესვლას, ან თქვათ, სესხის მოძიებას, ან საკრედიტო რესურსის. მოგახსენეთ, ანუ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ფონდი ვართ, მაინც კომერციულ ნაწილს უყურებთ პროექტის, ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ პროექტი იყოს კომერციულად საინტერესო. კრიტერიუმი ერთ-ერთი მთავარი არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია დავაფინანსოთ კაპიტალის მხოლოდ 59%. ეს ნიშნავს, რომ დანარჩენი 51% უნდა იყოს ინვესტორის თანამონაწილეობა, ასე ვთქვათ. ჩვენ პროექტში შევდივართ გარკვეული ვადით. ეს ნიშნავს, რომ ინვესტორს და ჩვენს პარტნიორს აქვს ვალდებულება, რომ ჩვენ გამოგვისყიდოს ჩვენი წილი რაღაცა პერიოდის განმავლობაში, წინასწარ შეთანხმებულ ფასად. ანუ ეს კომფორტს აძლევთ ინვესტორებს იმ კუთხით, რომ მათ ყავთ პარტნიორი, რომელსაც ნებისმიერ დროს შეუძლიათ რომ გაისტუმრონ პროექტიდან, იციან წინასწარ ფასი, ფონდი ცდილობს რომ არ ჩაერიოს ბიზნესის ყოველდღიურ საქმიანობაში. საოპერაციო საქმიანობაში თქვენ არ ვერევით ეს კლიენტი ამსურვილი არ გვაქვს. ამიტომ პარტნიორს ვარჩევთ ისე, რომელსაც აქვს ან გამოცდილება, ან ბრენდი ან ოპერატორი მოყავს, ვისაც შეუძლია ყოველდღიური მართვა პროექტის და ასე შემდეგ. შესაბამისად ჩვენი როლი ამ კუთხით უფრო მინიმალურია. გაისაგებია, გიორგი, თქვენი ერთ-ერთი მიზანია ფონდის საინვესტიციო მიმზიდველობის გაზრდა ქვეყნის სხვადასხვა სექტორთან მიმართებაში. მაინტერესებს რა იგეგმება სამომავლოდ, თუ არის უკვე იდენტიფიცირებული სამომავლო პროექტები უძრავი ქონების სექტორის მიმართულებით და თუ შეგვიძლია რომ ამაზე ვთქვათ გარკვეული ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც გითხარით, დაახლოებით 10-მდე სასტუმროს პროექტი გვაქვს ახლა განხილვის სხვადასხვა ეტაპზე, ზოგი დაწყებით ეტაპზე, ზოგი უკვე. ხო, ესეც საინტერესო, ანუ რა ეტაპზე არიან ისინი? სტარტაპ ეტაპზე განიხილება თუ უკვე ოპერირების პერიოდში ვთქვათ ხდება? ჩვენი ძირითადი პროექტები არის უკვე უბრალოდ სტარტაპი, ანუ ახალი პროექტები არის. სტარტაპს გულისხმობთ იმ კუთხით, რომ ეს ახალი სასტუმრო შენდება ან ახალ რეგიონში შევდივართ. არსებული სასტუმროების გაფართოების პროექტები ამ ეტაპზე არ გვაქვს, თუმცა ესე შეგვიძლია განვიხილოთ, რა თქმა უნდა, მაგათად ლოპოტას მაგალითი იყო არსებული გაფართოება. როგორც გითხარით, პროექტები საკმაოდ მრავალფეროვანი გვაქვს ყველა რეგიონში თითქმის, როგორც მთიან რეგიონში, რაჭაში, წყალტუბოში, ასევე ბაკურიანი, გუდაური, ფასანაური და ასე შემდეგ. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე რამდენიმე ახალ პროექტს კიდევ დავავანებთ. ძალიან კარგი, წარმატებას გისურვებთ, გიორგი, წარმატებას ვუსურვებ საპარტნიორო ფონდს. იმედი მაქვს, სულ მალე სასიამოვნო და საინტერესო სიახლეებით გვესტუმრებით ახალი პროექტების შესახებ. მაყურებელს კი ტრადიციულად გონივრულ ინვესტიციას ვუსურვებ უძრავ ქონებაში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დღისი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში.
მადლობა ალიკას და მის სტუმარს გიორგი დანელია, საპარტნიორო ფონდის საინვესტიციო დეპარტამენტის დირექტორი სტუმრობდა ნიკა ქარდავას რუბრიკაში. საქმიანი დილას კი ნილონგორიშვილის სიუჟეტით გავაგრძელებთ. სხვადასხვა ძალიან პრობლემატური და მნიშვნელოვანი თემით სახალხო დამცველის აპარატი ახალ მისამართზე უნდა გადავიდეს. ავარიულ მდგომარეობაში იმყოფი აპარატის შენობას ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით მესამე ხარისხის დაზიანება დაუდგინდა, რამაც ფაქტობრივად აპარატის მუშაობის დროებითი შეჩერება გამოიწვია. სწორედ ნილონგორიშვილმა იმუშავა ამ თემაზე და ვნახოთ რა ხდება დღეს სახალხო დამცველის აპარატის მუშაობის განრიგში, საით ინაცვლებენ ისინი და რა გეგმები აქვთ. საქართველოს სახალხო დამცველის აპარატი ახალ მისამართზე გადასასვლელად ემზადება. საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა სახალხო დამცველის აპარატისთვის ქირით უზრუნველყოფის საკითხი. ამ დროისთვის ჩვენ ვაწარმოებთ შიდა პროცედურებს იმისთვის, რომ დროულად მოხდეს ალტერნატიულ სივრცეში სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლების განთავსება. რა თქმა უნდა, ეს სივრცე იქნება დროებითი, რადგან მოხდება ქირით უზრუნველყოფა და სამომავლოდ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახალხო დამცველს ჰქონდეს მუდმივი სარგებლობის შენობა, სადაც თანამშრომლებს იმ საფრთხეების და რისკების გარეშე მოუწევს მუშაობა, რა პირობებშიც დღეს მუშაობენ. ჯერ კიდევ 2013 წლის დეკემბერში სახალხო დამცველის მოთხოვნით სამშენებლო მექანიკის, სეისმედეგობის და საინჟინრო ექსპერტიზის ცენტრმა ტექნიკური გამოკვლევა ჩაუტარა ნინო რამიშვილის ნომერ 6-ში მდებარე შენობას, სადაც სახალხო დამცველის აპარატია განთავსებული. ექსპერტიზის ცენტრის დასკვნის თანახმად, შენობის საძირკველი განიცდიდა დეფორმაციას და ექსპლუატაციის გარკვეულ პერიოდში მოსალოდნელი იყო ბზიდი კონსტრუქციების მნიშვნელოვანი დაზიანება. 2018 წლის ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით კი ავარიულ მდგომარეობაში მყოფ სახალხო დამცველის აპარატის შენობას მესამე ხარისხის დაზიანება დაუდგინდა. შესაბამისად, საქართველოს სახალხო დამცველის აპარატი საგანგებო რეჟიმზე იყო გადასული და 2018 წლის 2 ივლისამდე შეჩერებული ჰქონდა სამუშაო პროცესი. ამჟამად საქმის წარმოება კვლავ ავარიულ შენობაში მიმდინარეობს. ამ დროისთვის სახალხო დამცველის აპარატის შენობა დაზიანებულია, ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით კი სახიფათოა მისი ფუნქციონირება და თანამშრომლებს ყოველდღიურ რეჟიმში უწევთ გარეთ მიმდინარე სარემონტო სამუშაოების თუ თავად ოფისის დაზიანების გამო რისკის და საფრთხის ქვეშ მუშაობა, რაც რა თქმა უნდა აფერხებს სახალხო დამცველის აპარატის ეფექტიან ფუნქციონირებას. როგორც საქმიან დილასთან სახალხო დამცველის მოადგილე ეკატერინე სხილაძე ამბობს, ამ ეტაპზე მთავრობასთან მჭიდრო და აქტიური კომუნიკაცია აქვთ სახალხო დამცველის აპარატისთვის მუდმივი ადგილის გამოყოფის თაობაზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ქართული სათამაშოების მწარმოებელი კომპანია უნდა გაგახსენოთ, რომელიც პროდუქტს საფრანგეთის ბაზარს აწვდის. კომპანია ფრანგ მომხმარებელს კუბიკის ბრენდით მიეწოდება. შეპესე ჯეოთოიზის დამფუძნებელი კი ამბობს, რომ მის ნაწარმს ფრანგების გარდა გერმანელებიც და ესპანელებიც სიამოვნებით იყიდიან, თუმცა ჯერ მოთხოვნის საპასუხო და საკმარისი წარმოება არ აქვს. რატომ ვერ ფართოვდება ბიზნესი და რა გამოწვევების წინაშეა კომპანია? სტუდიაში გავაგრძელებთ საუბარს დავით კაციტაძესთან, ჯეოთოიზის ჯგუფის დამფუძნებელთან. მოგესალმებით, დათო, მადლობა იმისთვის, რომ ხართ
ჩვენთან ერთად დილის საქმიანი დილის სტუდიაში. დღეს რას წარმოადგენს კომპანია? მოდი აქედან დავიწყოთ საუბარი და მაყურებელმა რომ მოახდინოს იდენტიფიცირება რა სათამაშოებზეა საუბარი. გამარჯობათ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი კომპანია ჯეროთოვისი უშუალოდ 2015 წლიდან არსებობს. მას შემდგომ ძალიან დიდი გზა გავუნდეთ და ჩვენ ვაწარმოებთ ხის სათამაშოებს. საქმე იმაშია 2018 მიმდინარე წლის იანვარში ვაწარმოებთ საქართველოს დაფინანსებით და მხარდაჭერით. ჩვენ და კიდევ ორი კომპანია წავედით ნიუ-იორკში, სადაც ყველაზე დიდი გამოფენა ტარდება ზოგადად სათამაშოების და იქ გამოიწვია ძალიან დიდი ინტერესი უცხოელ პარტნიორებში. ჩვენმა ნაწარმმა ხარისხმა, ასე ვთქვათ, ეს არის ბუნებრივი მასალისგან დამზადებული ქართული ციფრით ვამზადებთ აბსოლუტურად ყველაფერს და ქართული ციფრი თავის უნიკალური თვისებებითაც გამოირჩევა. გამოიწვია ინტერესი ხედვებმა, ჩვენმა და ასე შემდგომ და საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ რამოდენიმე უცხოელმა კომპანიამ გამოთქვა დიდი ინტერესი ჩვენთან ითანამშრომლოს. შესაბამისად მოლაპარაკებებიც არსებობს, შედგა, დღესაც საუბრობთ და ერთ-ერთი კომპანია, რომელიც აი ამ კომპანიებიდან ფრანგული კომპანია, რომელსაც ასევე კუბი ქვია, იყო ჩამოსული ჩვენთან, შეამოწმა ჩვენი შესაძლებლობები და გაგვიფორმა კონტრაქტი, 2 წლიანი კონტრაქტი და დღეს ვაწვდით კუბს, მის სათამაშოებს უმზადებთ საქართველოში. ანუ მათი ბრენდით ხდება რეალურად ფრანგებისათვის ამ სათამაშო. იმ ფონზე, როდესაც მსოფლიოში ბუნებრივ მასალაზე, ბიოსაკობს და ასე შემდეგ ასეთი მოთხოვნა არსებობს და ჩინურ უხარისხო სათამაშოებზე არ ვაკნინებ კონკრეტული ქვეყნის წარმოებას, უბრალოდ დაბალ ხარისხიან პროდუქციას, ვინც მასიურად აწარმოებს, ნაკლები ვთქვათ სურვილი აქვთ რომ იყოს წარმოდგენილი, რატომ ვერ მოხერხდა და რატომ როგორ ვერ მოახერხეთ, რომ 2015 წლიდან დღემდე რეალურად ბაზარი გაგეფართოვებინათ. რა გჭირდებათ ამისთვის რეალურად დღეს რა საჭიროების წინაშე დგა? მოდით ესე დავიწყოთ. 2015 წელს ჩვენ დავიწყოთ სათამაშოების წარმოება, მაშინ იყო თვითონ ბიზნესი და სეგმენტი იყო ძალიან პატარა ბავშვი. მაშინ ვიდექით უცხო პრობლემების წინაშე და პრობლემის შინაარსი გახლავთ ესეთი რა, რომ საქართველოს მოსახლეობა, იმიტომ რომ მაშინ მარტო საქართველოში მუშაობდით, საქართველოს მოსახლეობა სვავდა კითხვას, რატო ღირს თქვენი სათამაშო ძვირი? მიუხედავად იმისა, რომ ძვირი არ ღირდა. ანუ ჩვენ დაახლოებით 2 წელი დაგჭირდა იმისთვის, რომ ხალხისთვის გაგვიგებინებინა, რომ ეს სათამაშო ძვირი არ ღირს. ანუ რასთან შედარებით ღირს ძვირი? ეს სათამაშო არ ლაპარაკობს, არ მღერის. არა, აი რასთან შედარებით ღირს ძვირი? ხო, კითხვა ისე მოდი ესე. აი ჩინური სათამაშო ღირს 5 ლარი, თქვა ვიძახი, თქვენ ღირს 10, რატო? ვეუბნებით, ანუ 2 წელი დაგჭირდა იმის, რომ აგვიხსნა, რომ ის სათამაშო, რომელიც ღირს 5 ლარი, ის სათამაშო საერთოდ არ უნდა შეიძინა, იმიტომ რომ მავნია, არ შეიძლება. აი ამ მთელი პროცესისთვის უფრო მეცაც გეტყვით, დავაფუძნეთ რაღაც მოძრაობა უსაფრთხო სათამაშო, შემოვიკრიბეთ ყველა სათამაშოების წარმოებელი, ომბუდსმენთან ჰქონდა ძალიან აქტიური კომუნიკაციები, ეკონომიკის სამინისტროსთან ძალიან აქტიური კომუნიკაციები და მეცნიერებითაც ვისაუბრეთ ამ თემაზე, და საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ ხალხმა გაიგო, რომ ეს ძვირი არ ღირს. ეხლა გადავდივართ მეორე ეტაპზე. რამდენად კარგად ვაწარმოებთ. და როდესაც ჩვენ მზად ვიყავით იმისთვის, რომ უცხოურ ბაზარზე გავსულიყავით და გვეთქვათ, რომ ისე ჩვენ გვაქვს საშუალება, თუნდაც მწირი ოდენობით, მაგრამ ვაწარმოოთ, ზუსტად ეს იყო 2018 წლის. როცა რეალურად სახელმწიფო პროგრამის დახმარებით გაგიფინანსეთ თქვენ ეს ვიზიტი. ნაწილობრივ დააფინანსეს, დიდი მადლობა მინდა მათაც მოუხადო, იმიტომ რომ დაიჯერეს ჩვენი გვენდნენ და ეს იყო მხოლოდ პარტნიორობის თქვათ ზღვარი, რითიც შემოიფარგლა იგივე აწარმოეს საქართველოს. არა, ეს პირიქით ვიტყვი, ეს იყო პარტნიორობის საწყისი პირველი ნაბიჯი, რითიც დაიწყო ჩვენი პარტნიორობა აწარმოეს. რატომ არ ხერხდება მაშინ გაფართოება საწარმოოსი და რატომ ვერ ახერხებთ, რომ ის დაინტერესება, რომელიც იგივე გერმანელების მხრიდან იყო ამ გამოფენაზე, დააკმაყოფილოთ და თქვენ უკვე მოლაპარაკების მიღმა ეტაპზე გადახვიდეთ? მარტო გერმანელების არა, მინდა დავაფიქსირო, იქ იყვნენ ჩეხები, პოლონელები, ესპანელები, საკმაოდ დიდი კომპანიები. ყველაზე დიდი პრობლემა რა არის? საწარმოო საქართველოს მიუხედავად იმისა, რომ დიდი სურვილი აქვს ჩვენ დაგვეხმაროს, საწარმოო საქართველოს კომპონენტები არ მოიცავს ფინანსური რესურსის გამოყოფას, ანუ დაფინანსებას. საწარმოო საქართველოს კომპონენტები მოიცავს შენ თუ ფინანსური რესურსი ან დაფინანსება გექნება, უკვე იქ დაგეხმაროს თანადაფინანსებაში, პროცენტის გადახდის კუთხით და ასე შემდგომ, ასე შემდგომ. საქმე იმაშია, რომ დღევანდელ მოცემულობაში და ამას ბევრი მცირე მეწარმე, თუნდაც საშუალო მეწარმე დაადასტურებს, დღევანდელ მოცემულობაში ეს არის ჩაკეტილი წრე. ანუ თუ საფინანსო ინსტიტუტი, ამ შემთხვევაში ბანკი იქნება თუ სხვა საფინანსო ინსტიტუტი გაძლევს შენს საკრედიტო რესურსს, მე უკვე ერთობა აწარმოებს საქართველოს კომპონენტს და ისინი მზად არიან ნებისმიერ მომენტში ამაში გვერდში დაგვიდნენ და გამოხატავენ კიდევაც მხარდაჭერას. უფრო მეცაც გეტყვით, ჩვენ გარკვეული კომუნიკაცია გქონდა, გვაქვს კიდევაც საქართველოს პრემიერთან ბატონ მამგაბახტაძესთან, ზუსტად ამ მიმართულებით, რომ გარკვეული რაღაც ფორმულა შემუშავდეს, რომ მცირე მეწარმეებს და საშუალო მეწარმეებს მიეცეთ საშუალება, რომ მოიპოვონ დაფინანსებები.
ბანკების მხრიდან ინტერესის თქვათ ქონა არ ქონის საკითხი როგორ გეტყვით შემიძლია თამამად თქვა რომ თითქმის ყველა ბანკში ვიყავით საქართველოში რაც კი არსებობს პატარა დაწეული დიდ 16-ში არა მაგრამ 12-ში მაინც ვიყავი ხა რო გადავთვალო ასევე თამამად ვიტყვი რომ აბსოლუტურად ყველა ბანკისგან გამოიხადა დადებითი ინტერესი და თქვენს უი რა კარგია რა გაგრამის საკეთებ ძალიან გვაინტერესებს მაგრამ და აი ამ მაგრამიდან იწყება პროცესი. მაგრამ დამფუძნებლობის პრობლემები აქვს ბანკში ძველი შავი სია რაღაცა ახლა 2008 წლიდან მოყოლებული დღემდე თუ მე სწორად ვიძახი დაახლოებით 630,000 კაცია შავ სიაში მოხვედრილი რაც წარმოუდგენლად დიდი ეს ბიზნეს ისტორია და მოდი ამაზე ახევ არა ამაზე ხასარუსე უბრალოდ ვიძახი თითქმის ყველა შავ სიაშია ასე ვთქვათ მოდი ესე გავა მაგრამ ეს დიდი პრობლემა არ არის მეორე პრობლემა რომ თქვენ ხართ სტარტაპი მოდი 1-6 თვე იმუშავეთ და მე დაგაფინანსებთ იცი რა მოდი ნახოთ აბა რამდენად მიასწრით და ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან ბევრი მოდი ესე ვთქვათ ბარიერებია. მიუხედავად იმისა, რომ გამოხატული არის. რეალური პრობლემას ხართ იმაში, რომ რადგან კომპანია, რომელიც ახალ დაფუძნებული არის კიდევ მეორე მაშინ რაც ფრანგებთან დაიწყო თანამშრომლობა. იცით რა შეასაქმე მარტო მაგაში არა, იმიტომ რომ ბანკი განიხილოს ახალ კომპანიას და ძველ კომპანიას ერთად განიხილოს, იმიტომ რომ ერთი დაფუძნებლები ყავს. ხო, ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ძველი კომპანიის შემოსავლები დიდი არ იყო, რადგანაც როგორც მოგახსენეთ 2015 წლიდან მხოლოდ იმისთვის ვიბრძოდით, რომ შეგვექმნა სახელი, რომ ხის სათამაშო არ არის ცუდი და არ არის ძვირი, ამიტომ ეს პროცესი ნელ-ნელა აგორდა და პოპულარიზაცია ხის სათამაშოსი, ეკოლოგიურად ცუდა ხის სათამაშოსი დღესდღეობით ნელ-ნელა იზრდება, ასე ვთქვათ, და ბანკიც ხედავს, რომ ეს იზრდება, თუმცა არის მეორე მომენტი, იძახეს, რომ იცი რა, შენ რომ აი მაგალითად ერთ-ერთი ბანკს არ დავახსახელებ, ერთ-ერთი кейსი იყო ესეთი, რა ჩვენ მივედით ბანკში და უთხრეთ იცით რა, რომ ჩვენ გვინდა ბანკთან დანადგარების შეძენა, რომ შევასრულოთ იგივე ფრანგული კონტრაქტი უფრო წარმატებით, მოდი ესე ვთქვათ, უფრო ნაკლები ხარჯით და ასევე შევასრულოთ გერმანული ერთ-ერთი კონტრაქტი, იმიტომ რომ ყველა კონტრაქტს ერთად რო შევასრულოთ საკმაოდ დიდი მოცულობა კაპიტალის დაბანდების და ჩვენ გვინდა დაახლოებით $150,000 კრედიტი რა. ბანკი გვეუბნება ძალიან სასაცილო რაღაცას. იცი რა, შენ რო გქონდეს ბრუნო 1 მილიონი მე მოგცემდი $150,000. მაშინ მე არ დამჭირდებოდა 150,000. ძალიან მარტივი, არა, შეიძლება დამჭირდებულიყო აბსოლუტურად სხვა საკითხისთვის, მაგრამ ჩემი მიმდინარე პროექტთვის რატომ არ დამჭირდეს? ანუ თუ ბრუნო მაქვს 1 მილიონი, თქვა ვიძახე და მე მოგება შიგნი არ მიდევს, ესე იგი არასდროს მართავ ბიზნესს. ხო სწორია? თუ მოგება მიდევს, ესე იგი $150,000 შეიძლება მთლიანად არა, მაგრამ რაღაც ნაწილობრივ მაინც მაქვს შევსებული, ხო, კაპიტალი. ანუ ცოტა ესეთი კვერცხის და ქათმის პრინციპია რა. თუ მიაწვდი პროდუქციას დაგაფინანსებ თუ არ მიაწვდი ვერ დაგაფინანსებ, ვერ მივაწვდი თუ ვერ ვაწარმოე, ხო? თუ როგორ მოვაწარმოო, თუ დანადგარი არ ვიყიდი და აი რაღაცა ესეთი ჩაკეტილი წრეა. იმას მისდევ და კონკრეტული ბანკის კონკრეტული გადაწყვეტილებით გვექნება ამ თემაზე საუბრის გაგრძელების შესაძლებლობა და იმედი მექნება რომ ეს უახლოეს მომავალში მოხდება. თუმცა მოდი ისევ იმ ბანკებისათვის, რომლებიც ამ თემაზე თქვათ ინტერესს გამოხატავენ, თქვათ რა პერსპექტივას ხედავთ თქვენივე საწარმოების განვითარების, რომელი ბაზრები არის თქვენთვის საინტერესო, გარდა იმისა, რაც ერთ თქვათ შეხვედრაზე და გამოფენაზე ამ შემთხვევაში კონტაქტები გაჩნდა რეალურად რა მასშტაბზე შეიძლება აი გეტყვით ყველაზე დიდი გაოცება ჩვენი გამოიწვია რამ რომ ნებისმიერი ევროპელი პარტნიორი რომელიც იმ კონკრეტულ გამოფენაზე შეხვდა თუ მე გავაგზავნეთ მათთან კომუნიკაცია ნებისმიერი კონკრეტული ევროპელი პარტნიორი ყველა სათამაშოების უმეტესობას აწარმოებს აზიურ ქვეყნებში არ და ჩინეთი იქნება ეს თუ სხვა ქვეყნები აზიურ ქვეყნებში ხო საქართველოს თავრობის მეშვეობით გაფორმებული CFT-ის ხელშეკრულების ფარგლებში, როდესაც ჩვენ უხსნით ევროპელ პარტნიორებს, რომ საკმაოდ ისეთი მისაღები პირობებია და ასე შემდგომ, ჩვენ შევქმნით საკმაოდ კონკურენტული გარემო და ევროპელი პარტნიორების ძალიან ბევრი მათგანი მზად არის, რომ თავიანთი წარმოებები ნაცვლად იმისა, რომ აწარმოონ თქვათ იგივე ჩინეთში, გადმოიტანონ საქართველოში. ამის პრეცედენტი უკვე შეიქმნა აგერ პირველივე ჩვენი კონტრაქტით. რატომ? იმიტომ რომ ძალიან ბევრი დადებითი მომენტი გააჩნია ამას. რა დაწებული საბაჟო რეგულაციებით, რომელიც DCFT-ის აბსოლუტურად სხვა. ანუ ევროპასთან რეალურად გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა, ჩინეთთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა და ბევრ საინტერესო ძალიან ლოგისტიკური მომენტები, ახლო ყოფი სახელმწიფო თუნდაც კონტროლის, მონიტორინგის თვალსაზრისით, თანხების უფრო მოკლევა და რეალიზაციის ევროპული ბაზარი არის თუ აზიური ბაზარი? არა, ევროპული, გაცილებით პერსპექტიულია ევროპული ბაზარი, რატომ? იმიტომ რომ საქართველოში წარმოებული პროდუქციის ღირებულება, ევროპაში ჩატანილი ღირებულება
ძალიან დიდ კონკურენციას უწევს აზიური პროდუქციის ღირებულებას ისევ ევროპაში ჩატანილი. მიუხედავად პლუს ამას რამდენი დასახელებისა ძალიან წოდ როგს და ბევრი მოასწრო რამდენი დასახელების სათამაშო გაქვთ და გამნა ამ არჩევანის გაფართოების მომენტში ჩვენ ვაწარმოებთ ხოლმე ფრანგი პარტნიორისთვის გათვალისწინებულ სათამაშოს. ეს არის ერთი სახეობა. ესპანელთან მოლაპარაკების დროს დადგა საკითხი, რომ მინიმუმ უნდა ვაწარმოოთ 60 სახეობა კიდე სხვადასხვა სათამაშოების. გერმანელთან იყო დაახლოებით 15 სახეობას. ეს არის სტარტაპ სახეობები, ანუ რომ შეამოწმო რამდენად შეგვიძლია. ზოგადად ნებისმიერ კომპანიას ფრანკს არ გულისხმობ, იმიტომ რომ მას ერთი მიმართულება აქვს აღებული და всё. ნებისმიერ კომპანიას მინიმუმ 250 სახეობა აქვს თავის დღისთვისაც საჭირო ამ შემთხვევაში ჯეოთოისათვის დანადგარებისათვის საჭირო არის კონკრეტული თანხები და ამ თანხების ჯვანება და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ გამოვთქვა და დავიტოვებ იმას, რომ გვესტუმრებით უახლოეს პერიოდში და გვაცნობებთ იმ წარმატების შესახებ, რომელიც უკვე ამ ახალ შესებული ტექნიკით. თქვენის ნებართვით. საქმე იმაშია, რომ ჩვენ ვართ პირველები, რომელიც ამას ვახორციელებთ ევროპაში გატანას და ყველა სხვა მწარმოებელი, ასე ვთქვათ, იმედიანი თვალით შემოგცქერის. ანუ ჩვენ გვინდა ვიყოთ მათთვის, გვინდა ვიყოთ ასე ვთქვათ мотиваცია, რომ მათაც დაიწყონ აღნიშნული პროცესის განხორციელება, იმიტომ რომ ყველას ვეუბნები, რომ სათამაშოს ბიზნესი არ არის ესეთი პატარა ბიზნესი, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. ქართული ბაზრისთვის შეიძლება იყოს. მაგრამ ხო გეუბნებით, ყველა უყურებს პროცესების განვითარებას, რომ მათაც გადადგან ის შესაბამისი ნაბიჯები, რომელიც ჩვენ გადავდგით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა როგორ დასრულდება მთელი ეს ისტორია და მთელი ეს პროცესი. მე წარმატებას გისურვებთ ბევრი მიზეზით, მათ შორის ამ მიზეზით. მადლობა დავით კაციტაძეს, ჯეოთოისის ჯგუფის დაფუძნებელი გსტუმრობა და საქმიანი სტუდიაში და მასთან საუბრით ვასრულებთ დღევანდელ ეთერს. უნდა დაელოდოთ აუცილებლად გვანცალაღიძის ქალების ნარატივს რამდენიმე წუთში და საქმის კურსს ზუსტად 15 საათზე დათო ჯალაღონესთან და ბექა ბაციკაძესთან ერთად. ხვალ დილის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს.